Facebook'da da şey bir demez baba. Yanında Gazi Yarışı neler? Gazi Yarışı. Ha?
Nasıl? Bir dakika. Nasıl?
როგორც უკვე მოგახსენეთ, მეგრულ დერბს ვადევნებ ჩვენ თვალს და რა თქმა უნდა გულშემატკივარი დღეს ელოდება უაღრესად საინტერესო შეხვედრას. თავიდანვე მოგახსენებთ იმის შესახებ, რომ უამრავი გულშემატკივარია დღევანდელ მატჩზე ჩამოსული ხობიდან, რომლებიც განთავსებული არიან ჩვენგან მარცხნივ ტრიბუნაზე და ისინი მხურვალედ გამოგობენ თავიანთ გუნდს მატჩის სტარტიდანვე. ეხლა მე მოგახსენებთ გუნდების შემადგენლობას და შემხვეთ მე შემდეგ კი მივყვეთ მატჩის მსვლელობას ჩვენი სტუმრები. ეხლა გვალია ურტყავდა როგორც ნახეთ, თუმცა არაზუსტად გადმოვარდნილი ბურთი იყო, აქედან გამომდინარე ცოტა ძნელი იყო ზუსტად დარტყმა. დიახ, გუნდების შემადგენლობა: ნიკა ჯოხაძე იცავს სტუმართა კარს. შემდეგ თამაშობენ ირაკლი შონია, ლევან გოგენია, نيكოლოზ ხარაბაძე, ირაკლი ჭანკვეტაძე, ოთარ ტორაძე, ლაშა მეფიშვილი გუნდის თავი, გიგა წურწუმია, ზურაბ ჭანტურიძე, გიორგი მირზოევი და გიგა ამბროლაძე. თადარიგში არიან ზაზა გელაშვილი, გურამ ადამაძე, ალექსანდრე სულაძე, ბადრი ლოლუა, დავით იონანიძე, მალიქ შოხრასულოვი,
გურამ სამუშია, გოგი ფიფია და გიორგი ბერაია გუნდის თავად მწვრთნელი გახლავთ. ლევან ნოდია, მწვრთნელები ალექსანდრე სანაია და ნიკა ახალაია, გუნდის უფროსი ედიკ საჯაია. რაც შეეხება ფოთის კოლხეთს, მე უკვე მოგახსენეთ, რომ ისინი თეთრი ფორმებით ასპარეზობენ, გამოდის შემდეგი შემადგენლობით. კარსისას მეკარე იაროსლავ კოტლიაროვი, შემდეგ თამაშობენ ნიკოლოზ გაბელაია, ზურაბ ჯაფიაშვილი, ლაშა გვალია გუნდის თავი, მამია გავაშელიშვილი, დათა სიჭინავა, ბეკა ხარშილაძე, ივან ფოცხვერია, დათო მეგრელიშვილი, დავით ზურაბიანი და დემეტრე გვასალია. თადარიგში არიან არტიომ ფასტოვი, მამუკა კაპანაძე, ლუკა ქადარია, გიორგი ხინთიბიძე, გიორგი რობაკიძე, ცოტნე ჩიკოვანი, ანატოლი მესიაჩენ. გიორგი მესხი და დავით კრასოვსკი, გუნდის მთავარი მწვრთნელი გახლავთ. დათო კვირკველია, მისი ასისტენტები ნურზარ თვარაძე და იური გაბისკირია, გია გოგუა გახლავთ მეკარეების მწვრთნელი. გუნდის ფიზიკის მომზადების მწვრთნელია უკრაინელი სპეციალისტი გენადი ორბო, ასევე უკრაინელი გახლავთ მწვრთნელთა კონსულტანტი ივან ბალანი. რაც შეეხება მსაჯთა ბრიგადას, მთავარი მსაჯი გახლავთ გოგა კიკაჩეიშვილი ქუთაისიდან, დავით ჩიგოგიძე სამტრედიიდან და ივანე მაჩიტიძე ქუთაისიდან ეხმარებიან მას და მეოთხე არბიტრი გახლავთ თორნიკე ნაკაიძე ლანჩხუთიდან. ეხლა მე უკვე ყველაფრის შესახებ გესაუბრეთ, რაც მატჩის დასაწყისში, რეპორტაჟის დასაწყისში უნდა მეთქვა. ეხლა კი მივხვდეთ მატჩის ცვლილებას, შემდეგ კი სხვადასხვა ინფორმაციებს მოგაგდით მატჩის ცვლილებისას. ეხლა აუცილებლად ხობელი ფეხბურთელები მიმდინარეობს ამასობაში თამაშის მეოთხე წუთი, ისინი ფლობენ ბურთს, წინ გააკეთეს გადაცემა, თუმცა არაზუსტად ხარშილაძე დაეუფლა ბურთს, შემდეგ თამაშობს ჯაფიაშვილი, მარცხნივ გააკეთა გადაცემა მეგრელიშვილის მისამართით, ლაშა გვალია თამაშობს, მარჯვნივ წავიდა გადაცემა, აქ ზურაბიანი, არა ვერ მიუსრო ზურაბიანმა ბურთს, ხარაბაძე მითამაშა კარგად, შემდეგ მარცხნივ გააკეთა გადაცემა ოდნის ცენტრი, ფოთელები ბურთით, ხარშილაძე თამაშობს, შემდეგ გვალია, ისევ ხარშილაძე, გვალიამ კარგი გადაცემა გააკეთა, კარგი გადაცემა და პენალტი დაინიშნა ხობელთა კარის მისამართით. აქ გადაცემის მკერდით პარტნიორისთვის გადაცემის მომენტში ხელი უბიძგეს მამია გავაშელიშვილს, რაც დააფიქსირა კიდევაც გოგა კიკაჩეიშვილმა და 11 მეტრიანი დანიშნა სტუმართა კარში თამაშის მეხუთე წუთზე, ხოლო მამია გავაშელიშვილს დახმარება დაჭირდება, მსაჯის დახმარება. მოედანზე უკვე არიან სამედიცინო შტაბი ფოთელთა გუნდისა, სანდრო გოგოშვილი და რუსლან კირხანაჩიევი. იმედი დავიტოვოთ, რომ საშიში არაფერია და მამია გავაშელიშვილი მოახერხებს თამაშის გაგრძელებას და შესვლა არ დაჭირდება. ეხლა მცირეოდენი პაუზაა და აქედან გამომდინარე მინდა ვისარგებლო შემთხვევით პატივცემულო ქომაგებო და მიულოცოთ ხვიჩა კვარაცხელიას იტალიის ჩემპიონობა. როგორც მოგეხსენებათ, გუშინ გაიმართა 33 ტურის მატჩი უდინეზესა და ნაპოლის შორის, ერთი ქულა საკმარისი იყო ჩემპიონობისათვის ხვიჩას გუნდისათვის. შეხვედრა ფრედ 1-1 დასრულდა და ჩემპიონატის სერიას დასრულებამდე ხუთი ტურით ადრე ნაპოლიმ გაინაღდა იტალიის ჩემპიონობა. კიდევ ერთხელ მოლოცვა ჩვენი ქვეყნის ნაკრები გუნდის ლიდერს და რა თქმა უნდა საერთაშორისო ასპარეზზეც წარმატებები, ევროტურნირები მაქვს ხედველობაში ნაპოლის. ეხლა კი თვალი მივადოვნოთ 11 მეტრიან დარტყმას, რომელსაც შეასრულებს დათა სიჭინავა. კიკაჩეიშვილი დაელო და სანამ მედპერსონალი დატოვებდა მოედანს, გამორბენი დარტყმა და მეკარისაგან ზუსტად მარცხენა კუთხეში დათა სიჭინავამ გახსნა ანგარიში. ურადღება თამაშის მეხუთე წუთზე ბურთი ხობელთა კარში გაიტანა დათა სიჭინავა ნომერი 10. მაშასე მეგობრებო, 1-0 ასეთი ანგარიში დაძინაურდნენ ფოთელი ფეხბურთელები, პენალტი ზუსტად შეასრულა დათა სიჭინავამ და ეხლა ფოთელებმა მატჩის დასაწყისში საკმაოდ კარგი ფორა მიიღეს. ნახოთ, რას დაუპირისპირებს ამას ჩვენი დღევანდელი სტუმარი. დიახლა დავასრულებ იტალიურ ჩემპიონატზე საუბარს. მინდა მოგახსენოთ ასევე იმის შესახებ, რომ სულ ახლახან იტალიაში იყო ფოთელ გულშემატკივართა გარკვეული ჯგუფი, რომლებიც საკმაოდ მაღალი შთაბეჭდილებებით და კარგი შთაბეჭდილებებით დაგვიბრუნდნენ იტალიიდან. ესენი გახლავთ ჩვენი თანაკალახელები გიორგი მგელაძე, მალხაზ დობორჯგინიძე და დავით ქარჩავა.
Yani sizinim Turinci dayısın, Torino'sa da Napoli şehvetler, sonra biz Napoli mutlak nolu muygudam. Akıdan gavun dinere, rahatkma onda Napoli sadmi iko uğrısa didik uğradıga gama kule boli, nu keba rahatkma onda presiden, gülşemat gibi birinden de asesemdek. Nu kola perimit dağır günder o, mütevazı şampiyonu gahta Napoli. Asat gavun meyurde bide ki devirsel miyulosa. Ekla ki miyukat, çüveni tamashis kule lobasak ki devirti. Pauza şehvetlerşi travmiz gamo es. Centralurim çöle gahla, total tegundisa. Харшиладзе და კლავაც მოედანზე არიან ჩვენი გუნდის სამედიცინო შტაბი. თქვენ კარგად მოგეხსენებათ პატივცემულო ქომაგებო, რომ ყველა მწვრთნელი შემადგენლობას აღინებს თავიანთი არსებული რესურსიდან გამომდინარე. ამ ხრივ გარკვეული პრობლემები გააჩნია ფოთის კოლხეთს. საქმე იმაშია, რომ დაშავებული ყავს გუნდს ძირითადი შემადგენლობის ფეხბურთელი ახალად, რომელიც მხოლოდ 15 მაისიდან ჩაერთვება ვარჯიშებში და შემდეგ უკვე უახლოეს პერიოდში დაუბრუნდება გუნდს. ასევე დღევანდელ შეხვედრაში ვერ მონაწილეობს ვალერი ოლხოვი, რომელმაც წინა მატჩში ვიჯორჯიას წინააღმდეგ მეოთხე გაფრთხილება მიიღო, აქედან გამომდინარე იგი იძულებულია ერთი შეხვედრა გამოტოვოს. Da ასევე დღევანდელ შეხვედრას ტოვებს ასევე ფეხბურთელი, რომელიც ძირითადად შემადგენლობის ფეხბურთელად მოიაზრება, ეს გახლავთ ერეკლე ჯიჯავაძე, მან ტრავმა მიიღო ვიჯორჯიასთან შეხვედრაში და ასევე დღეს ვერ ეხმარება თავის გუნდს. მე სამი ფეხბურთელი ჩამოთვალე ახლა, რომლებიც საკმაოდ სოლიდურ ძალას წარმოადგენს, აქედან გამომდინარე გარკვეული ცვლილებების და შემადგენლობის ცვლილებების პროცესი მოყვა ამ ყველაფერს. შემადგენლობა შეცვლილია, მათ ნაცვლად უკვე სხვა ადამიანები, სხვა ფეხბურთელები თამაშობს და ნახოთ როგორ გაართმევენ ისინი თავს თავიანთ დღეს არსებულ თავიანთ მოვალეობას. ახლა აუცმოაწყდიან ფოთელი ფეხბურთელები, ამას გაბელაია გააკეთებს. სიჭინავას მისამართით გააკეთა გადაცემა. შემდეგ ივან ფოცხვერია. სახიფათოდ გეძლდება ფოთელთა შეტევა. სიჭინავა მას მჭიდროდ ეთამაშებიან, თუმცა ფოთელი ფეხბურთელი არ კარგავს ბურთს. ოდნა უკან მოუწიათ ფოთელებს გადაცემების გაკეთება. მეგლელიშვილი თამაშობდა, შემდეგ ფოცხვერია. Da Japiyashvili Mekarisaken gagzavna burti. Chanturidze etamasheba Mekares, tuntsa Mekarem tsentrisaken gaushva burti. Yak motsodebis simaghleze arian khobeli fegmurtalebit. Kharabadze tamashobda, shemdeg martskhena mtsveli Toradze gakhlavd burtit. Tsin gaaketa gadatsema Ambroladzis misamartit. Nu akhla Ambroladze, giga Ambroladze sakhli kargad aris tsnobili foteli gulshematkebisatvis, igi ramdenime sezonis ganmalobashi tsavda fotelta igitseba sakmao tsarmatebitats. Dges ki igi ხობელთა შემადგენლობაშია. რაც შეეხება კიდევ ერთ ფეხბურთელს, რომელიც ფოთელთა შემადგენლობაში გამოდიოდა, ეს გახლავთ გიგა წუწუმია, რომელიც ასევე მოედანზეა და იგი მე-14 ნომრით ასპარეზობს. არის კიდევ ერთი ფეხბურთელი, ჭედია, გიორგი ჭედია, რომელიც დღევანდელ შეხვედრაში ტრამვის გამო არ ღებულობს მონაწილეობას. ჭედიაც რამდენიმე სეზონის განმავლობაში იცავდა ფოთის კოლხეთის გუნდის ღირსებას. ეხლა ფოთელთა ნახევარი აქ თამაშის წესები იქნა დარღვეული და ეხლა ჩვენი სტუმრები შეასრულებენ საჯარიმო დარტყმას. საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია, კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი, საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია ამ შეხვედრამ, არა მარტო ფოთში, არამედ ხობშიც. მე უკვე მოგახსენეთ იმის შესახებ, რომ ხობელები მრავლად არიან დღეს ფოთის ცენტრალურ სტადიონზე. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ბუნებრივია ფოთელებიც მრავლად მოვიდნენ დღევანდელ შეხვედრაში, შეხვედრაზე, რადგან ამ შეხვედრას უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს ორივე გუნდისათვის, სატურნირო ცხრილიდან გამომდინარე და ისედაც გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე ორივე გუნდის. კოტლიაროვი დაეუფლა ახლა მაღალ ბურთს, როგორც ნახეთ და ჯაფიაშვილის მისამართით გააკეთა გადაცემა. ფოთელთა მცველები იწყებენ შეტევას, მეგლელიშვილი, ჯაფიაშვილი, კიდროდ ეთამაშებიან, სხვათა შორის ხობელი ფეხბურთელები, ჯაფიაშვილმა ცენტრისაკენ გაგზავნა ბურთი. Mamiya Gavashelishvili tamashobda, tuntsa shemdeg burti miuvidat. Khobel fegmurteleb Toradze tamashobda, shemdeg gadatsema gaageda Gogenias misamartit, isev Gogenia burtit Kharabadzes gaugora. Marjvena mtsveli Shonia ixneba. Svatajoris Shoniam pirveli tslis tamashi sakmaot kargadi tamasha miiktsia. Gulshematki varta spetsialista quratgeba, sakmaot kargi mtsvelia Shonia, Khobis Kolkhetis gundis marjvena mtsveli.
და იმ მატჩებში რომელიც პირადად მე ვნახე მისი მონაწილეობით საკმაოდ კარგი შტაბეჭდილება დატოვა ამ ფეხბურთელმა ასე რომ მისი სახით საკმაოდ კარგი სპორტსმენი ყავს ხობის კოლხეთს აუტი მოაწოდეს ტორაზის მისამართით იყო გაკეთებული გადაცემა თუმცა აქ დასრებაზე კარგად ითამაშა გაბელაიამ და ეხლა აუც მოაწვიან ფოთელი ფეხბურთელები გაბელაია გააკეთებს ამას მოაწოდა თუმცა ბოქსი მალე დაიკარგა მეფიშვილი თამაშობს ლაშა მეფიშვილი გუნდის კაპიტანი უცვლელი კაპიტანი ხობელთა გუნდისა იგი მრავალი წელია უკვე ხობის კოლხეთში ასპარეზობს და ერთგულად ემსახურება თავის გუნდს მოდი ცენტრი ზურაბიანი ლაშა გვალია ფოთელთა გუნდის კაპიტანი და ასევე საკმაოდ მრავალ წლის სტაჟიანი ფეხბურთელი ჩვენს გუნდში დემეტრე გვასალია ბაჟებს გვასალიან ბოლო პერიოდში უკვე დაიმკვიდრა ადგილი ძირითად შემადგენლობაში რაც რა თქმა უნდა მისასალმებელი ფაქტია იმედია იგი გაამართლებს ნდობას და კიდევ უფრო გაგრძელდება მისი პროგრესი ფოთის კოლხეთის შემადგენლობაში ხარაბაძე თამაშობს მას მჭიდროდ ეთამაშება აქ სიჩინავა შემდეგ მეკარე ჯოხაძე მოედნის ცენტრი მაღალი ბურთისათვის ბრძოლა ბურთსაევფრენ ფოთელი ფეხბურთელები ივან ფოცხვერია იყო ბურთით შემდეგ კარგად ითამაშა გვასალიამ მაგრამ ბურთი მაინც დაიკარგა ეხლა ხარაბაძე თამაშობს ტორაძის მისამართი აკეთებს და გადაცემას თუმცა ეს გადაცემა არ გავიდა სიჩინავა თამაშობს მამია გავაშელიშვილი ურტყავდა ეხლა შემოტრიალებით თუმცა როგორც ნახეთ არა ზუსტად მეგობრებო ამასობაში კი 14 წუთი გავიდა თამაშის დაწყებიდან მე 15 წუთი დაიწყო უკვე ანგარიშია 1-0 ფოთელთა სასარგებლოდ მე-4 წუთზე ბურთი მეტოქის კარში გაიტანა და თასი ჩინავამ როგორც გახსოვ 11 მეტრიანი დაიღო მან მეტოქის კარი ჯოხაძე ურტყავს ახლა და არტყა ფოცხვერია მითამაშა თავით შემდეგ მოედნის ცენტრი კიდევ ერთი მაღალი ბურთისათვის ბრძოლა ლაშა გვალიამ წინ გადაიტანა ბურთი თუმცა ამ პას გამოხმაურება არ მოყოლია და ბურთი ჯოხაძე დაეუფლა ხარაბაძის მისამართით გააკეთა გადაცემა ნახოთ რა სიზამს ხარაბაძე მარჯვნივ გააკეთა გადაცემა ბოლოს შონია თამაშობს დაიძრა შონია კარგად დაინახა ამბროლაძის მოძრაობა შემდეგ პასი კარგი გაკეთა მირზოევის მისამართით ძელდება ხობალთა შეტევა ეხლა გამჭოლ გადაცემას აკეთებდა შონია თუმცა ეს გადაცემა არ გავიდა მაღალი ბურთისათვის ბრძოლა ვარდნაში ჩინებულად ითამაშა ახლა მეგრელიშვილმა დაატოვებინა ბურთი ხობელებს და აქ გვასალიამ კი დაინახა მამია გავაშელიშვილის მოძრაობა თუმცა იგი თამაშ გარემ მდგომარეობაში აღმოჩნდა ამიტომ იგი ბურთს არ გაყოლია გოგენია თამაშობს შემდეგ ხარაბაძე ისევ გოგენია ხარაბაძე და გოგენია სწორედ ცენტრალური მცველები არიან დღეს ხობელთა შემადგენლობაში აჩ შეიძლება ფთაზე მოთამაშე განაპირა მცველებს შონია და ტორაძე არიან შონია მარჯვენა მცველია ტორაძე კი მარცხნივ თამაშობს ეხლა აქ თვითონ ჯარიმას ითხოვდნენ ხობელი ფეხბურთელები მაგრამ თამაში კი გაჩეიშვილმა არ შეაჩერა შემდეგ კი ლაშა გვალიამ მოედნის ფარგლებს გარეთ გაგზავნა ბურთი იმისათვის რომ სამედიცინო დახმარება აღმოუჩინონ ხობელ ფეხბურთელებს დიახ ეხლა სამედიცინო დახმარება მათ დაჭირდათ და გუნდის ექიმიც მოედანზეა. რაც შეეხება დღევანდელ ტურს, მეგობრებო, მე-11 ტური გახლავთ დღეს, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ყველაზე გვიანი შეხვედრა, მინდა მოგახსენოთ იმ თამაშების შესახებ, რომლებიც უკვე დასრულდა გარეჯმა დაამარცხა ანგარიში 2-0 ბოლნისის სიონი, თბილისის ლოკომოტივისა და დინამო 2-ის შეხვედრაზე მე ოდნავ მოგვიანებით მოგახსენებთ ალბათ. ვით ჯორჯიამ 5-1 დაამარცხა თბილისის მერანი, ხოლო სპაერისა და მერანის შეხვედრა, მარტვილის მერანის შეხვედრა 1-0 დასრულდა. აქედან გამომდინარე, დღეისათვის უკვე 26 ქულა აქვს გარეს, სიონი 19 ქულით დარჩა, ფოთის კოლხეთი 18 ქულით, რომელიც მესამე ადგილზე იმყოფება დღეს ასპარეზობს, მაგრამ მან ჯერჯერობით მე-4 ადგილზე გადაინაცვლა. იქედან გამომდინარე, რომ სპაერმა მოიგო შეხვედრა და მას 20 ქულა გაუხდა, თუმცა გამარჯვების შემთხვევაში ფოთის კოლხეთი დაიბრუნებს მეორე ადგილს, რადგან ბოლნისის სიონმა წააგო, მას 19 ქულა აქვს და აქედან გამომდინარე ფოთის კოლხეთი გამარჯვების შემთხვევაში დააგროვებს 21 ქულას და გათამაშების ხელში მეორე ადგილზე დამკვიდრდება. თუმცა ეს
ისე ცნობისათვის ხოლო როგორ განვითარდება მოვლენები ამას ჩვენ უახლოეს საათ-საათ ნახევარში ნახავთ. მე მინდა ასევე მოვახსენო ჩვენს გულშემატკივრებს გასული ტურის შესახებ. ხობის კოლხეთმა მარტვილის მერანს უმასპინძლა წინა ტურში, ესეც მეგრული დერბი იყო, როგორც მოგეხსენებათ, და დაამარცხა იგი ანგარიშით 1-0. გიგა ამბროლაძემ გაიტანა 72 წუთზე ბურთი და სამი ქულა ჩაიწერეს ხობელმა ფეხბურთელებმა თავიანთ აქტივში. ასევე სამი ქულა ჩაიწერეს თავიანთ აქტივში ფოთოლმა ფეხბურთელებმა, რომლებმაც საკმაოდ დამაჯერებლად ჩაატარეს შეხვედრა თბილისის ვიტ ჯორჯიასა და დაამარცხეს ის ანგარიშით 2-0. და დღეისათვის გადამაშების წყალში ამ ტურის წინ ისინი გადამაშების წყალში მესამე ადგილზე იმყოფებოდნენ. აუც მოაწვდნენ ახლა ფოთელი ფეხბურთელები, გაბელაია მოაწოდა, ფოცხვერიას მისამართით გააკეთა გადაცემა. შემდეგ ჯაფიაშვილი თამაშობს, დაინახა იქ გვასალიას მოძრაობა, შონიამ დაასწრო მას თავით ხობელები ბურთით, მეგრელიშვილმა დასწრებაზე ითამაშა, შემდეგ მაღალი ბურთისათვის ბრძოლა, ბოლოს ისევ ხობელები და ბოლოს აუტი, აუტს მოაწვდიან ხობელი ფეხბურთელები. შონია გააკეთებს ამას, მოაწოდა ამბროლაძის მისამართი გააკეთა გადაცემა, თუმცა პოზიციურად კარგად ითამაშა მეგრელიშვილმა, დაასრო ყველას თავით განმუხტა მდგომარეობა. ეხლა გვალია და ფოცხვერია ვერ გაერკვენ ერთმანეთში, ამიტომ ბურთი დაიკარგა, თუმცა გვალიამ იქვე ჩინებულად ითამაშა, დაიბრუნა ბურთი და წინაც გააკეთა გადაცემა, თუმცა მამია გავაშელიშვილი თამაშ გარემ მდგომარეობაში აღმოჩნდა. სწრაფად გაითამაშეს ბურთი ჩვენმა სტუმრებმა, ხარაბაძე თამაშობდა, შემდეგ ტორაძე. წინ გააკეთა გადაცემა გუნდის კაპიტნის ლაშა მეფიშვილის მისამართით, შემდეგ ისევ ტორაძე. მოაწოდეს ბურთი წურწუმიას მისამართით გაკეთდა გადაცემა. გოგენია, მეფიშვილი, ხარაბაძე. ტორაძე თამაშობდა, შემდეგ წურწუმია იყო ბურთით. არ გავიდა ბურთი შონიამდე და ბურთს დაეუფლნენ ფოთელი ფეხბურთელები. აქ ჯარიმა დაინიშნა ფოთელთა სასარგებლოდ. ცოტა ემოციურად გამოხატავენ პროტესტს ხობელი ხობელთა სათადარიგოს კამიდან წვრთნელები, ხელმძღვანელები გუნდისა. და აქ როგორც ნახეთ, გუნდის უფროსმა ედიქ საჯაიამ თუ არ მეშლება არაფერი მიიღო ყვითელი ბარათი გიგა კიკაჩეიშვილისაგან. მცირეოდენი პაუზა და თამაშიც გაგრძელდა. მეგრელიშვილი, შემდეგ გვალია და გადაიტანა თამაში ხარშილაძის მისამართით. ხარშილაძე გაბელაია გაიხსნა მარჯვნივ, მაგრამ აქ ბურთი გაექსა, როგორც ნახეთ, გაბელაიას და ეხლა აუტიდან ბურთს თამაში შეიყვანენ ჩვენი სტუმრები, ამას ჭანკოეტაძე გააკეთებს. აგ ერთ-ერთი შეტევისას, როგორც ნახეთ, ტორაძემ უკან დაიწია მცველთა დასახმარებლად, ამიტომ მე მოგახსენეთ, რომ იგი მარცხენა მცველის ფუნქციას ასრულებდა, თუმცა როგორც ეხლა ვხედავ, ასე არ არის. იგი მარცხნივ თამაშობს, თუმცა ნახევარდაცვაში, ხოლო რაც შეეხება მარცხენა მცველის პოზიციას, ამ ამპლუაში დღეს გვევლინება ჭანკვეტაძე. ეხლა კუთხურს მოაწვდიან ჩვენი დღევანდელი სტუმრები, ხალხმრავლობაა ფოთელთა საჯარიმოს ფარგლებში. ჩაწოდება მაღალი ბურთი, არა, აქ დემეტრე გვასალია აღმოჩნდა, მთლად კარგად ვერ გამოიტანა ბურთი, თუმცა ფოთელებმა ეს მაინც მოახერხეს იგივე გვასალიას მეშვეობით. ზურაბიანის მისამართით გააკეთა ამ უკანასკნელმა პასი, ნახოთ რაც ამ ზურაბიანი. მამია გავაშელიშვილის მისამართ, აქ კი აშკარად უბიძგა ეხლა ჭანტურიძემ, თუმცა რატომღაც ჭანტურიძეს უკვირს, რომ იგი დააჯარიმეს. აქედან ნათლად ჩანდა, რომ მან ხელი უბიძგა მამია გავაშელიშვილს. მირზოევს უჭირავს ეხლა ბურთი ხობელთა გუნდის ნახევარმცველს და
ცოტა უკან უნდა დაიწიოს სიჭინავამ და ჯარიმა უნდა შეასრულოს მეტოქის კარისაკენ აუტის ხასთან სულ 9 მეტრში აბურთი. ეხლა ორკაციანი კედელი აღმართეს უბრალოდ ემზადებიან აღმართვისათვის მიზრევი და ჭანტურიძე. აღმართეს კედელი და ეხლა სიჭინავა ჩაატრის ბურთს. ჩაწოდება მაღალი ბურთისათვის ბრძოლა ლაშა გვალიამ მიიღო ბურთი ფლატ კარგად ვერ გაისწორა თუმცა შეტევა გრძელდება ზურაბიანი მაღალ გადაცემას აკეთებდა ეს საპენალტო ნიშნულისაკენ თუმცა ეს გადაცემა არ გავიდა ცენტრალურმა დაცვამ ხობელთა გუნდისა კარგად ითამაშა და ბოლოს განიმუხტა მდგომარეობა გამოიტანეს ბურთი ხობელებმა მოედნის ცენტრი გაბელაია თამაშობს წინსვლა არ გარისკა და უკან კოტლიაროვის მისამართით გააკეთა გადაცემა 23 წუთი გავიდა ამასობაში ნახევარი პირველი ნახევრის დაწყებიდან ჯერჯერობით ანგარიში 1-0 ფოთელთა სასარგებლოდ მეოთხე წუთზე პენალტით ანგარიში გახსნა და დააწინაურა მასპინძლები დათა სიჭინავამ ჯოხაძე ბურთით ძლიერი დარტყმა ტორაძის მისამართით კეთდება თითქოს პასი ტორაძე იბძვის მაღალი ბურთისათვის ბოლოს გაბელი არჩება ბურთთან, თუმცა გაატარებს, ალბათ დიახ გაატარა და აუც მოაწვიან ახლა ფოთელი ფეხბურთელები. ბარემ აქვე ისაც იმასაც მოგახსენებთ მეგობრებო, რომ მე-12 ტურის მატჩებს ორივე გუნდი 11 მაისს გამართავს, ხობის კოლხეთი შინ მიიღებს გათამაშების ერთ-ერთ ლიდერს სპაერს, ხოლო რაც შეეხება ფოთის კოლხეთს, იგი სტუმრად იასპარეზებს თბილისში მერანის წინააღმდეგ. ეხლა გოგენიამ უკან ჯოხაძის მისამართით გააკეთა გადაცემა და ჯოხაძე ძლიერი დარტყმით ბურთს გზავნის ცენტრისაკენ. აქ თამაშის წესების დარღვევა იყო უკვე ფოთელთა მხრიდან, მეგრელიშვილმა დაარღვია თამაშის წესი. წურწუმია წაიქცა. თუმცა იმეც ვიტოვებ, რომ საშიში არაფერია. შონია გახლავთ ბურთთან, ალბათ ის შეიყვანს ბურთს თამაში, არა დაუტოვა პარტნიორს ეს გოგენია გახლავთ. ჩაწოდება ამბროლაძე მიიღო საჯარიმოსთან ბურთი, თუმცა ბურთის დამორჩილება ვერ მოახერხა და ბურთი გამოიტანეს ფოთელებმა კარის საჯარიმოს მისადგომებიდან. შემდეგ გოგენია თამაშობს მოედნის ცენტრი. ლაშა მეფიშვილი, მეგრელიშვილი, ფოცხვერია, ისევ მეგრელიშვილი. ისევ ფოცხვერია. ისევ მაღალი ბურთისათვის ბრძოლა, ცოტა ტექნიკური წუნიც იყო. ძალიან ხისტი თამაში და ბოლოს ბურთით ხობელები დარჩებიან, რომლებიც აუც მოაწვდიან ამ შემთხვევაში. შონია გახლავთ ბურთით, მოაწოდა ამბროლაძის მისამართით, ამბროლაძემ აქ ბურთი გაატარა ტორაძე. აქ ბლოკი ჩაუყენა მას ჯაფიაშვილმა და ბურთს როგორც ნახეთ იაროსლავ კოტლიაროვი დაეუფლა. 25 წუთი დასრულდა მეგობრებო. დაიწყო 26 წუთი პირველი ნახევრის 1-0 ფოთელთა სასარგებლოდ. სიჭინავას გოლი მე-4 წუთზე პენალტიდან ჯერჯერობით 1-1 ამ შეხვედრაში. მოედნის ცენტრი. სიჭინავა თამაშობს, წინ აკეთებდა მამია გავაშელიშვილის მისამართით გადაცემას, თუმცა ეს გადაცემა არ გავიდა, იმიტომ რომ პოზიციურად ზუსტად ითამაშეს ხობელმა მცველებმა. ლაშა გვალია კიდევ ერთი სწორი თამაში ხობელთა გუნდი და გოგენია მითამაშა კარგად. შონია ჩება იგი ბურთან. გააკეთა გადაცემა ჭანტურიძის მისამართით, შემდეგ წურწუმია. ნახოთ რა სიზამს წურწუმია, მარცხნივ ჭანკვეტაძე იხსნება. არა ეს ტორაძე გახლავთ. ჭანკვეტაძე წამოეხმარა მას, თუმცა მის მისამართით პასი არ გაკეთდა წურწუმია. აი ახლა გააკეთა ჭანკვეტაძის მისამართით გადაცემა. ააწვდის ჭანკვეტაძე და კუთხური მოიპოვეს ხობელმა ფეხბურთელებმა, კუთხურს მოაწვიან შეტევის მარცხენა ფრთიდან, ამას მირზოევი გააკეთებს. არ მახსოვს ახლა მე ვერ მიხსენებ, გითხარით თუ არა ხობელთა სატურნირო მდგომარეობის შესახებ, თუ არ მაქვს ნათქვამი, მაშინ მოგახსენებთ, რომ ხობელთა გუნდი 10 თამაშიდან 17 გულით გათამაშების ცხრილში მე-5 ადგილზე იმყოფება, ასე რომ შორს ნამდვილად არ არის ის ლიდერთა ჯგუფთან, აქედან გამომდინარე ხობელებისთვისაც რა თქმა უნდა უაღრესად პრინციპული მნიშვნელობა აქვს ამ შეხვედრას. რა თქმა უნდა ისევე როგორც ფოთელთათვის. ეხლა აქ თამაშის წესების დარღვევას ჰქონდა ადგილი, აქ მეკარის წინააღმდეგ თამაშის წესი დაარღვია წურწუმიამ და გაფრთხილებაც მიიღო.
კოტლიაროვმა კი შეიყვანა ბურთი თამაში, თუმცა კი გაჩეიშვა, მიუთითა რომ ხელმეორედ უნდა გააკეთოს ეს. ლაშა გვალია, ნუ გესმით ალბათ ხმაურიმ ჩვენ სტადიონზე. ძირითადად ეს ხობელი გულშემატკივრები არიან, რომლებიც ასე მხურვალედ ხომაგობენ თავიანთ გუნდს. ჩანტურიძე თამაშობს მოედნის ცენტრში, მარცხნივ გააკეთა გადაცემა ჩანკვეტაძის მისამართით. ნახოთ რა სიზამ ჩანკვეტაძე, წუწუმიას მოძრაობა დაინახა, თუმცა ოდნავ წინ გაიზია წუწუმია აქედან გამომდინარე. იგი თამაშ გარე მდგომარეობაში აღმოჩნდა. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა დასკვნების გაკეთება მასთან დაკავშირებით ჯერჯერობით ნამდვილად ადრეა, მაგრამ მე პირადად ვატყობ, რომ მაინც მნიშვნელოვანი დანაკლისია ხობელთა გუნდისათვის გიორგი ჭედია, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ უკვე ასაკში გახლავთ ეს ფეხბურთელი, საკმაოდ დიდი სარგებლობის მომტანია თავისი გუნდისათვის. აქედან გამომდინარე, მისი სახით საკმაოდ დიდი ძალა აკლია ხობის კოლხეთს. რაც შეეხება ფოთის კოლხეთს, მე მათ პრობლემებზე უკვე მოგახსენეთ, სამი ძირითადი შემადგენლობის ფეხბურთელი აკლია ფოთის კოლხეთს, თუმცა საბედნიეროდ კოლხებს გააჩნიათ გარკვეული რესურსი იმისა, რომ შემადგენლობამ ამ ფეხბურთელების დანაკლისი მნიშვნელოვნად არ იგრძნოს. თუმცა მათ დაბრუნებას ბუნებრივია ხობელი გულშემატკივარი და რა თქმა უნდა სამწვრთნელო შტაბი მოუთმენლად ელოდება. ა გვასალია წააქციეს თუ არ, ნუ არ ვიცი ახლა, მე ასეთი შტაბი წლება დამჭა რომ იგი წააქციეს, თუმცა კიკა ჩეიშულმა თამაში არ შეაჩერა. და რა აქ შონია მიიღოთ? არა შონია, არა, ისე სხვათა შორის შონიაც კი ითხოვს იქ, მე მგონი სამედიცინო დახმარებას. კიდევ ერთი ფეხბურთელია, ეს ლაშა მეფიშვილი გახლავთ, რომელიც ხელს იტკივებს. იმედია მწყობში იქნებიან ორივე, საშიში არაფერი იქნება და თამაშიც გაგრძელდება. ორივე ფეხბურთელი ხელს იტკივებს, როგორც შონია, ასევე მეფიშვილი. ახლა იმასაც ვეტყვი, ვიდრე პაუზა ჩვენს გულშემატკივრებს, რომ მომდევნო შეხვედრა საკუთარ მოედანზე ფოთის კოლხეთი 15 მაისს გამართავს. მე მოგახსენეთ იმის შესახებ, რომ მორიგ ტურში ფოთის კოლხეთი სტუმრად თბილისის მერანთანი ასპარეზებს 11 მაისს, ხოლო რაც შეეხება საკუთარი მოედნის შეხვედრას, 15 მაისს ჩვენი გუნდი უმასპინძლებს კიდევ ერთ-ერთ ლიდერს გათამაშების ცხრილისა, ბოლნისის სიონს. ჯაფიაშვილი გახლავთ ბურთით, უკან გააკეთა გადაცემა კოტლიაროვის მისამართით. ნახოთ რა სიზამს კოტლიაროვი. გვალიას მისამართით გააკეთა გადაცემა, თუმცა შემდეგ ბურთი რატომღაც დაიკარგა. ტორაძე და ჩანკვეტაძე ერთმანეთს ვერ გაუგეს ახლა და ზურაბიანი მიიწევს მეტოქის საჯარი მოსკენ. კარგად გააკეთა გადაცემა სიჩინავას მისამართით. აქ სიჩინავას აუხტა ბურთი, როგორც აქედან ჩანდა, ამიტომ აქედან გამომდინარე ვერ მოახერხა მისი დამორჩილება, ამიტომ ბურთი დაიკარგა და ეხლა ხობელებს შეუძლიათ სრაფი კონტრშეტევის განხორციელება, თუმცა არა, აქ კიდევ ერთი პაუზა იქნება შეხვედრაში. ლაშა მეფიშვილი შეცვლას ითხოვს გუნდის კაპიტანი. როგორც ჩანს, იგი ვეღარ მოახერხებს თამაშის გაგრძელებას. ნახოთ. დიახ, აქ სამედიცინო მედპერსონალმაც მიანიშნა სამწვრთნელო შტაბს, რომ ცვლილებაა საჭირო. ეხლა ხობელები განახორციელებენ პირველ შეცვლას დღევანდელ შეხვედრაში. გუნდის კაპიტანი იძულებულია დატოვოს მოედანი. ლაშა მეფიშვილი მოგეხსენებათ, საკმაოდ დიდი ძალაა ხობელთა გუნდისათვის. ტაშით აცილებენ ეხლა მას ხობელი გულშემატკივრები, რაც რა თქმა უნდა
მისასალმებელია, ასევე მათ შეუერთდნენ ფოთელი გულშემატკივრების დღეს ნამდვილად ქებას და აპლოდისმენტებს იმსახურებს ლაშა მეფიშვილი, ჩვენი დღევანდელი სტუმარი გუნდის კაპიტანი. აქ რაღაც შენიშნა მითითება მისცეს ასევე მიღზოებს გუნდის მწვრთნელებმა და თამაშიც გაგრძელდა, თუმცა ჯერჯერობით არავინ შემოსულა. გასული ფეხბურთელის ნაცვლად იმედია დააჩქარებს შეცვლას ხობელთა გუნდი. აქ თამაშის წესი დაირღვა და როგორც ნახეთ გაზონზე აღმოჩნდა ვასალია და ლაშა გვალიამ შეიყვანა ბურთი თამაშში. ჩაწოდება ჯოხაძე გამოვიდა გარიდან და დაეუფლა ბურთს. ხობელები მოედნის ცენტრი. ჭანკვეტაძე ტორაძის ტანდემი უტევდა, შემდეგ აქ ამბროლაძე აქტიურობდა. დაარღვიეს თამაშის წესი მასთან ორთაბრძოლისას. ხობელები ბურთით. ეხლა სამუშია ემზადება მოედანზე გამოსული, ეხლა გამოვიდა სამუშია. ყურადღება სტუმართა გუნდში ცვლება. თამაშიდან გასული ლაშა მეფიშვილის ნაცვლად ნომერი 21 მოედანზე გამოვიდა გურამ სამუშია ნომერი 30. ეხლა სამუშია გამოვიდა, იძულებული შეცვლა იყო როგორც მოგეხსენებათ და სწორედ ის დაიკავებს ეხლა მოედნის ცენტრში ადგილს ლაშა მეფიშვილის ნაცვლად. რაიმე ტაქტიკურად გადაადგილებებს, როგორც ჩანს ადგილი არ ექნება, იგივე პოზიციას დაიკავებს სამუშია, რომელსაც იკავებდა ლაშა მეფიშვილი. ჯაფიაშვილი თამაშობს ეხლა, ზურაბ ჯაფიაშვილი ბურთით. აა გვასალია აქტიურობდა კინაღამე პირისპირაც დარჩა ჯოხაძესთან, თუმცა ბოლოს გაერკვენ სიტუაციაში ხობელი მცველები და მდგომარეობაც განმუხტეს აქ. კუთხურის ალამთან მიდის ბრძოლა და ბოლოს თავისუფალი დარტყმა ინიშნება სტუმართა კარიდან. ჯოხაძე შეიყვანს ბურთს თამაში. 35 წუთი დაიწყო მეგობრებო თამაში. სანგარიშია 1-0 ფოთელთა სასარგებლოდ. მეოთხე წუთზე დათას იჩინავა პენალტით წინ გაიყვანა თავისი გუნდი. 2-ის ცენტრი ზურაბიანი დაიკარგა ბურთი. წუწუმია მითამაშა ამ შემთხვევაში კარგად. ტორაძე აქტიურობს, მას გაბელაია მჭიდროდ ეთამაშება. ნახოთ რა სიზამს ტორაძე. აქ ზურაბიანი წამოეხმარა გაბელაიას, თუმცა ჯერჯერობით კონტროლს ბურთზე აგრძელებენ ხობელები, მაგრამ ბოლოს უკვე გვალია მოახერხა და გამოიტანა ბურთი საჯარიმოს მისადგომებიდან. წურწუმია თამაშობს. შემდეგ ჭანტურიძე, ტორაძე, ჭანკვეტაძე და კიდევ ერთი კუთხური. კიდევ ერთი კუთხური ფოთელთა კართან. ხობელთა აქტიურობას როგორც ხედავთ, ის შედეგი მოაქვთ, რომ მათ უკვე საკმაოდ დიდი რაოდენობით ჩააწოდეს კუთხური ფოთელთა კართან, თუმცა სიტუაციის გამწვავებამდე მათ საქმე ვერ მიყავთ. აქედან გამომდინარე სახიფათო მომენტი ჯერჯერობით ფოთელთა კართან არ შექმნილა. მოწოდების სიმაღლეზე არიან ძირითადად მაინც ფოთელი მცველები. მეკარეზე არაფერს ვიტყვი, იმიტომ რომ მას ჯერ არ ქონია საშუალება თავი გამოეჩინა ამა თუ იმ ეპიზოდში. კიდევ ერთი ჩაწოდება მიგზოების პასი იყო. შემდეგ რა, ვასალიამ გამოიტანა ბურთი. აქ თავით ბოგენია მითამაშა როგორც ნახეთ ცენტრალურმა მცველმა ხობელთა გუნდისა, რომელიც კუთხურის მოწოდებისას ხარაბაძესთან ერთად ჩაერთო შეტევაში. ორივე ცენტრალური მცველია, ხარაბაძე და გოგენია როგორც მოგეხსენებათ. ეხლა ტორაძე თამაშობდა, რომელმაც შეტევის მარჯვენა ფთაზე გადმოინაცვლა. ბოლოს აუტი, აუტს მოაწყვიან სტუმრები, შონია თამაშობდა. შემდეგ ტორაძე კარგი პასი გააკეთა მიზოევის მისამართით, თუმცა აქ დაუპარეს მიზოევს და კიდევ ერთი აუტი ინიშნება ფოთელთა კარის მისამართით. ისევ შონია ჭანტურიძის მისამართით გააკეთა გადაცემა. შემდეგ მიზოევი, ჭანტურიძე
გამჭოლი გადაცემა საჯარიმოს წინ ნახოთ რა მოყვება ამას მარცხნივ გადაიზამეს ჭანკვეტაძის მისამართით გადაცემა და ბოლოს რა აქ ბუთი გაექცა როგორ ჩანს ხობელ ფეხბურთელს და ბუთ თამაში შეიყვანს იაროსლავ კოტლიაროვი ფოთოლთა გუნდის მეკარე 37-17 წუთი მიმდინარეობს თამაში 0-0 ფოთელთა სასარგებლოდ კოტლიაროვი ცენტრისაკენ გზავნის ბურთს ცოტომია ფოცხვერია ვარდნაში თამაშობს ბოლოს ბურთი ზურაბიანს მიუვიდა ეხლა შეიძლება კარგი კომბინაციის უბრალოდ კარგი შეტევის განხორციელება ზურაბიანი გავაშელიშვილი რომელსაც მარჯვნივ გადაინაცვლა მას ხარაბაძე ეთამაშება მაგრამ გაგრძელება ვერ იყო მთლად მართებული და ბურთი დაიკარგა დაიკარგა ამბროლაძე დაეუფლა ბურთს რომ კარგად მჭიდროდ ეთამაშება მას ფოთელთა დაცვა ხარშილაძის მეთაურობით ეხლა შონია თამაშობს ბურთი დემეტრე გვასალიას მოხდა რომელიც მცველთა დასახმარებლად ჩამოვიდა და ამან შედეგიც მოიტანა როგორც ნახეთ შონია მოაწოდა ამბროლაძე აქ თვითონ ხელზე შეხო ბურთი ამბროლაძეს თუმცა საჯებ მასე არ ჩათვალეს და ხო კუთხურს უკვე მარჯვენა ფრთიდან მოაწვდიან ჩვენ დღევანდელი სტუმრები ამას შეცვლაზე შემოსული გურამ სამუში გააკეთებს ჩაწოდა სამუშია მაღალი ბურთი თუმცა ამ სიტუაციაში მოწოდების სიმაღლეზეა ჩოულებრივ ფოთელთა გუნდის მეკარე კოტლიაროვი იოლა დაეუფლა ბურთს ხარაბაძე აუტში გაექცა ბურთი გაექცევა თალბად ბურთი ხობელებს დიახ ასეც ხდება და ეხლა ფოთელები მოაწვიან აუტს საკმაოდ აქტიურები არიან დღეს ხობელი გულშემატკივრები გესმით ალბათ მათი ჟრიამული ყიჟინა ხურვალე ხარდაჭერა აქვთ მათ მონი სენტრი ვალია თამაშობს ჯანტურიძემ წაიგითხა ეს კომბინაცია ჩაშალა გადაცემა და ეხლა ყოველი ფეხბურთელები ბურთით მირზოევი თამაშობდა შემდეგ მარცხნივ წავიდა გადაცემა წურწუმიას მისამართით გზავნიდნენ ბურთს სტორაძე იყო თუმცა ცოტა ძლიერი მოუვიდა აქედან გამომდინარე ბურთი გაატარეს ფოთელებმა და ეხლა იაროსლავ კოტლიაროვი შეიყვანს ბურთს თამაში მე-40 წუთი დაიწყო ლოელ ნახევრისა კიკა ჩეიშვილი მოუწოდებს კოტლიაროს რომ ცოტა აჩქარდეს ევა სარმენ ბილიკებზე მე ვხედავ ლაშა მეფიშვილს რომელსაც უკვე აღმოუჩინეს სამედიცინო დახმარება და გადაუხვიეს ხელი რაც დიდი ალბათობით ნიშნავს იმას რომ უახლოეს ტურებს ლაშა მეფიშვილი გამოტოვებს რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი დანაკლისი იქნება ხობელთა გუნდისათვის ფოცხვერია თამაშობს აქ წურწუმიამ დაარღვია თამაშის წესი მოიბოდიშა კიდევაც ფოცხვერიას კი მოუწია წინ წასვლა დაუთმო ბურთი პარტნიორებს და მათ შეიყვანეს ბურთი თამაში გვალია მარცხნივ მეგრელიშვილის მისამართით თითქოს აკეთებდა გადაცემას მაგრამ გადაცემა არ გავიდა კარგად თამაშობს გვასალი დასრებაზე მარცხენაფთან კარგად გაითამაშა კომბინაცია მან მეგრელიშვილთან შეიძლება შეტევის გაგრძელება მეგრელიშვილი კვლავ აქტიურობს წინ გვალიას მისამართით გაკეთდა გადაცემა თუმცა მანამდე ბურთი არ მევიდა ამბროლაძე წურწუმია ხუთი კაცის შემადგენლობით უტევს ხობის კოლხეთი დაინახეს ამბროლაძის მოძრაობა მისი მისამართით გაკეთდა გადაცემა აქ გურამ სამუშიამ ხელი უბიძგა როგორც ნახეთ დემეტრე გვასალიას დაჯარიმდა და ეხლა საჯარიმო დარტყმით შეიყვანენ ბურთ თამაში ფოთელი ფეხბურთელები იაროსლავ კოტლიაროვი შონია თამაშობდა წინ გაგზავნა ბურთი
Karşıladı. Ekla, kovulsa şeyde vas mi vardı ne tuvali gama idane sosyal mafya burtel yapma sajari mı dam burti? Çantı uğrize tamam şovs, şimdi çurçumiya, marjini uğada idane tamam şiş, şonia, ay espasi ki bu koy agar gavi da şonia sim, akşam da pekiz dau çurda mem goni mazda, akıdan gavum dinare pasit sokurs nakit, umi samar toyko, wow kotle arovim, epizodis ina planze. Magali bucak bir zola. Ak. Hava şeli şeli dajarim da. Magali vartı burtu satfis zoli sas çortumiyastan. Kay tamashe strapat kovelebma. Harabazı tamashovda. Şimdi çanko etazı tamashovs. Çortumiya gayi xsna sajarim ustan akhlos. Tumsa cinsla ver muakherka toradze. Albat çanko etazı diye xasit xdeba. Mirzoevi ekma urebuda. Tumsa misim adet. Argaris kes pasis ga keteba ukan ga ketes ga dets ma kharabadis mizamartis isev chankvetadze toradze nakhot rasizams da kidev erti auti auts moazdian chveni stumrebi turtumias mizamartit ga ketta ga datsema samushia shemdeg mirzoevi martskhniv ga datsema keteba tumsa qelas daasro gabelaiam romelmats stumarta სიმრავლის მიუხედავად ამ მოედნის ამ მონაკვეთზე მაინც დაასრო ყველას და აუჩი გაგზავნა ბურთი განმუხტარა შეტევა მეტოქე გუნდისა დემეტრე გვასალია მოედნის ცენტრი ხობელების სამუშია პასი ვერ გააკეთა სწორად შემდეგ წინ გადაიტანა თამაში ივან ფოცხვერიამ თუმცა აქ კარგად თამაშობს ხარაბაძე ჯოხაძე ისო ხარაბაძე ჭიდროზე თამაშები ამ ფოტელები და აქ ხარაბაძემ თამაშის წესი დაარღვია გვასალიასთან ორთაბძოლისას. ჩარიმას შეტევის მარცხენა ფრთიდან თამაშის 45 წუთზე შეასრულებს ფოთის კოლხეთი. ეხლა მამუკა ნაკაიძემ მეოთხე არბიტრმა გვიჩვენა რომ 3 წუთი დაემატება ძირითად დროს. მიანიშნა ზუსტად ის ადგილი კიკა ჩეიშულმა. საიდანაც ჯარიმა უნდა შეასრულონ ფოთელმა ფეხბურთელებმა ასევე მიანიშნა ის ადგილი სადაც 9 მეტრის დისტანცია უნდა დაიცვან ხობელმა ფეხბურთელებმა სამუშია მირზოევის შემადგენლობით ორკაციანი კედელი აღმართეს მათ და ეხლა შესრულდება ჩაწოდება მეტოქის კართან რომელსაც შეასრულებს დათა სიჭინავა სამუშიას მოხვდა ბურთი თამაში ჯერჯერობით გრძელდება და აქ თამაში შეაჩერა კიკა ჩეიშუმა როგორც მოგეხსენებათ დამკვიდრებულია ფეხბურთში ასეთი წესი თუკი ტრავმა მიიღო რომელიმე ფეხბურთელმა საჯიუალდებულია იმავე წუთს შეაჩეროს თამაში ტრავმა მიიღო მემხედველობაში მაგ თავის ტრავმა რომელიც ახლა მომასაც შეიძლებოდა ახლა ადგილი ქონოდა ჩვენს სტუმართა გუნდის შემადგენლობაში სწორედ თავში მოხვდა ბურთი სამუშიას და აქედან გამომდინარე ეგა შეიძლება საჭირო ჩათვალა და სწორადაც მოიქცა რომ თამაში შეაჩერა ბოლოს ახლა ჯოხაძე გახლავთ ბურთი დიდი შეიყვანს ბურთს თამაში მე უკვე მოგახსენეთ რომ 3 წუთი დაემატა ძირითად დროს რომელთაგან ერთი უკვე თითქმის გავიდა აქ აუტის ხასთან ბურთი მიიღო გურამ სამუშიამ შემდეგ ცირეოდენი ქაოსი და ბოლოს სენჩი ფოცხვერია სიჭინავა არა არფეს ბურთი გოგენია წურწუმიას მისამართით გააკეთა გადაცემა ვარდნაში თამაშობდა ფოცხვერია თუმცა წურწუმიამ შეინარჩუნა ბურთი და აქ ჯაფიაშვილის სემენ ყვითელ ბარათს დიახ მან აგრძალული ილეთით შეაჩერა მეტოქე წურწუმია ჯერჯერობით გაზონზეა
სამედიცინო დახმარებას არ ითხოვს მსაჯი, აქედან გამომდინარე დიდი ალბათობით უდრუმია ეხლა წამოდგება და თამაში გაგრძელდება. ცხრა მეტრის დისტანციაც აღნიშნა გიგაჩეიშვილმა, სადაც ადგილი უნდა დაიკავონ ფოთოლმა ფეხბურთელებმა. ნახოთ რამდენ კაციან ცოცხალ კედელს აღმართავენ, როგორც ხედავ ლაშაგვალია და დათასი ჭინავა არიან ცოცხალ კედელში. Ну, არ ვიცი, ახლა საკმაოდ შორია ძნელად დასაჯერებელია, რომ აქედან პირდაპირ კარში გაგზავნონ ბურთი ხობელმა ფეხბურთელებმა. თუმცა რა ვიცი, ნახოთ დაველოდოთ როგორ გამოხდება. დაარტყმა დაბალი ბურთი, რომელიც კედელსაც ვერ გაცდა. ეხლა შეიძლებოდა კარგი სამუშიას მოხდა ეხლა ხელზე, უფრო სწორად მან ხელით შეაჩერა ბურთი. არ გავიდა ეს გადაცემა გავაშელიშვილის მისამართით. ეს უკანასკნელი ითხოვს, რომ წითელი ბარათი უნდა მიიღო სამუშიას, თუმცა კოპიკაჩეიშვილი რა თქმა უნდა ეხლა მიღებულ გადაწყვეტილებას არ გადათქვამს. ეხლა გავაშელიშვილი აპროტესტებდა ამ ყველაფერს, როგორც ნახეთ, და კიკაჩეიშვილიც უხსნის, თუ რატომ არ იქნა მიცემული მეტოქის გუნდის მცველზე წითელი ბარათი. უფრო სწორად, ნახევარმცველზე, გურამ სამუშია ნახევარმცველია. ფოთელები მოედნის ცენტრში, შეიყვანენ ბურთ თამაშში, სიჭინავა გახლავთ ბურთთან, ჩააწვდის ალბათ. რატომღაც კარში დარტყმა გადაწყვიტა ასეთ მანძილიდან და როგორც ნახეთ არაზუსტად. მაშასე მეგობრებო, პირველი ნახევარი დაასრულა გოგა კიკაჩეიშვილმა. პირველი ნახევრის შემდეგ ანგარიშია 1-0 ფოთელთა სასარგებლოდ. თამაშის მეოთხე წუთზე დათასი ჭინავამ პენალტით გახსნა ანგარიში და დააწინაურა თავისი გუნდი. მაშასე 12-13 წუთი შევისვენოთ, ხოლო შემდეგ განვაგრძოთ რეპორტაჟი ფოთის ცენტრალური სტადიონიდან.
ყურადღება ყურადღება მეგობრებო, აგრძელებთ რეპორტაჟს ფოთის ცენტრალური სტადიონიდან, სადაც ეროვნული ლიგა 2-ის მე-11 ტურის მატჩი ერთმანეთს ხვდებიან ფოთის კოლხეთი 1913 და ხობის კოლხეთი, ეგრეთ წოდებული მეგრული დერბი, რომლის პირველი ნახევარი დასრულდა ანგარიშში 1-0 ფოთელთა სასარგებლოდ. თამაშის მე-4 წუთზე პენალტით ბურთი გაიტანა მეტოქის გარში დათა სიჩინავამ. რა შეიძლება ითქვას ახლა პირველი ნახევრის შესახებ? მცირე უპირატესობა ალბათ მაინც მასპინძელთა მხარეს იყო, თუმცა თავის მხრივ ხობელებიც საკმაოდ აქტიურობდნენ. მართალია სახიფათო მომენტამდე საქმე არ მისულა ფოთელთა კართან, თუმცა მრავალჯერ კუთხური მოაწოდეს ხობელებმა, ასე რომ დამაგვირგვინებელ ფაზაში სწოდავდნენ. მანამდე კი საკმაოდ აქტიურები იყვნენ პირველ ნახევარში. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები მეორე ნახევარში. ცვლილება არ ყოფილა შესვენებაზე, რაც შეეხება პირველ ნახევარს, იქ ცვლილება იყო. ვინც პირველ ნახევარს თვალი მიადევნა, მათ ეცოდინებათ, რომ ლაშა მეფიშვილმა მიიღო ტრავმა და იგი შეცვლილი იქნა პირველი ნახევრის დასასრულს და მის ნაცვლად მოედანზე შემოვიდა გურამ სამუშია. ხარისხობრივად შეიძლება მაღალი დონის თამაში არ გახლავთ, პირველი ნახევარი მაქვს რა თქმა უნდა მხედველობაში, თუმცა დაძაბულობა ძალიან დიდია. ორივე გუნდი მაქსიმუმს აკეთებს თავის შესაძლებლობების, რათა წარმატებას მიაღწიოს ამ უპრინციპულეს შეხვედრაში. სატურნირო მდგომარეობასთან დაკავშირებით მე პირველ ნახევარში გესაუბრეთ. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ დღეს 4 მატჩი გამართა უკვე, 4 მატჩი დასრულდა, ეს ბოლო შეხვედრაა, ტურის ბოლო შეხვედრაა და ამ წუთისათვის ფოთის კოლხეთი თუ ლაივში ვიანგარიშებთ 21 ქულას აგროვებს და თუ კი მატჩი ასეთი შედეგით დასრულდა, ფოთის კოლხეთი მეორე ადგილზე გადაინაცვლებს. დღევანდელი ტურის წინ კი იგი მე-4 ადგილზე იმყოფებოდა, როგორც მესამე ადგილზე იმყოფებოდა, როგორც გახსოვთ. მოენის ცენტრი მირზოევი მკერდით ცდილობდა ბურთის გაჩერებას, ვერ მოახერხა. ფოთელები დაეუფლნენ ბურთს, დათა სიჩინავა თამაშობს. ძლიერი დარტყმა განახორციელა, ბურთი გოგენიას მოხვდა თავში და რა თქმა უნდა კიკაჩეიშვილი თამაშს შეაჩერებს. დიახ, მე პირველ ნახევარში გესაუბრეთ იმის შესახებ, რომ ნებისმიერ ფეხბურთელს თუ კი თავის ტრავმასთან დაკავშირებით აქვს პრობლემა, საჯი ვალდებულია იმავე წუთს თამაში შეაჩეროს და ამათობი გუნდის სამედიცინო პერსონალს უხმოს მოედანზე. მე ახლა შეგახსენებთ იმ მატჩების შედეგებს, რომლებიც დღეს გამართა 16 საათსა და 30 წუთზე დაიწყო 4 შეხვედრა, რომლებიც უკვე დასრულებულია ბუნებრივია. გარეჯმა შინ დაამარცხა ბონისის სიონი ანგარიშში 2-0, თბილისის ლოკომოტივმა საკუთარ მოედანზე წააგო დინამოორთან 0-2, ბიჯორჯიამ დაამარცხა თბილისის მერანი ანგარიშში 5-1, ხოლო სპაერისა და მარტვილის მერანის შეხვედრა 1-0 დასრულდა სპაერის გამარჯვებით. მათ შეხება შეხვედრას, რომელსაც თქვენ ახლა თვალსაჩინოდ, ეს გახლავთ ტურის მე-5 დამაბოლავებელი შეხვედრა და ამის შემდეგ უკვე 11 ტურის შემდეგ გუნდები განლაგდებიან ადგილების მიხედვით, თუმცა მე ოდნავ გავასწარი მოვლენებს და მოგახსენებთ იმის შესახებ, რომ წარმატების შემთხვევაში ფოთის კოლხეთი მეორე ადგილზე დამკვიდრდება, ანუ გამარჯვების შემთხვევაში. ჯერჯერობით უცნობია, ახლა დაჭირდება თუ არა შეცვლა გოგენიას. ჯერჯერობით ვერ ხერხდება მისი წამოყენება, ამიტომაც ახლა ემზადებიან ხობელი ხობელთა გუნდის ხელმძღვანელები მორიგის შეცვლის გასაკეთებლად და ეხლა გოგენიას ნაცვლად დიდი ალბათობით მოედანზე შემოვა გურამ ადამაძე. მე ასევე გესაუბრეთ და კლავად შეგახსენებთ იმის შესახებ, რომ გასულ ტურში ფოთის კოლხეთმა შინ ბიჯორჯია დაამარცხა ანგარიშში 2-0, ხოლო ასევე შინ ასპარეზობდა ხობის კოლხეთი მარტვილის მერანის წინააღმდეგ და მათაც გამარჯვება მოიპოვეს ანგარიშში 1-0.
შეიძლება მორიგი ტურის შეხვედრებს ხობის კოლხეთი საკუთარ მოედანზე 11 მაისს მიიღებს თბილისის ფაერს, ხოლო ფოთის კოლხეთი 1913 სტუმრად იასპარეზებს თბილისის მერანის წინააღმდეგ. ჯერჯერობით კვლავ პაუზაა შეხვედრაში. ტოიოტა გამოაცხადა ერთ სამი რვიანი საჯა გაიყვანოს ის სკორი ვერ გავა მანგანი. Yo sporu ver gava mangani mangani ver amin or gadi bir şey oldu. დიახ, ახლა მეგობრებო, გოგენია საკაცით გაყავთ მოედნიდან, როგორც ხედავთ. და მას ალბათ სასრაფო დახმარების პერსონალი აღმოუჩენს დახმარებას. დიახ, ახლა მოედანზე შევიდა ადამაძე, გურამ ადამაძე. და იგი ჩაერთვება შეხვედრაში მოედნიდან გასული გოგენიას ნაცვლად. ყურადღებას სტუმართაში მეტყველებას უწევდა თამაშის დასრულებული ლევან გოგენიას ნაცვლად ნომერი 37 მოედანზე გამოვიდა გურამ ადამაძე ნომერი 3. მაშინ დასრულებულია ეს პაუზა სამწუხაროდ გოგენიას საკაცით მეშვეობით დაატოვებინეს მოედანი. გამოჯამრთელება, სტრაფი გამოჯამრთელება უშუალოდ ხობელ ფეხბურთელს, იმედია იგი ძალიან მალე ჩადგება მწყობში და დაეხმარება თავის გუნდს. თამაში კი გაგრძელდა გურამ ადამაძის შესახებ მოგახსენეთ, რომელიც შეცვლაზე შემოვიდა ეხლა მის ნაცვლად და ბურთის ფოთელები გვალია თამაშობდა. შემდეგ ჭურჭუმია ტორაძე და აუც მოაწვიან ფოთელი ფეხბურთელები, როგორც გვერდითმა არბიტრმა მიანიშნა. მთავარ მსაჯს ჭინავა თამაშობს, აქ ჭიდრო თამაში იყო ფეხბურთელებს შორის და კიდევ ერთი აუტი გაბელაია მოაწვდის აუც მოაწოდა ჭანკვეტაძე მითამაშა თავით. გვალია ჭანტურიძე ეთამაშებოდა მას, ბოლოს შონია წინ გადაიტანა ბურთი აქ ამბროლაძე იბრძვის პოტენციალებთან, ჯაფიაშვილთან უფრო სწორად, ბოლოს კოტლიაროვი და მოედნის ცენტრი ზურაბიანი იბრძვის მაღალი ბურთისათვის. გვალია ალბათ მიიღებს ბურთს, თავით ითამაშა ისევ ზურაბიანი მაღალი ბურთისათვის ბრძოლაში ჭანტურიძე. ეს მირზოევი თამაშობდა, შემდეგ სამუშია და შონია. შონია ტრავმირებული იყო პირველ ნახევარში, თუმცა მას ხელი გადაუხვიეს, როგორც ხედავთ და იგი აგრძელებს თამაშს. ჭანკვეტაძე აქ თამაშის წესების დარღვევას ჰქონდა ფოთელზე მხრიდან ადგილი, თუმცა რადგან ბურთს ფხობელები ფლობდნენ, თამაში გაგრძელდა. კიკა ჩეიშუმა მიანიშნა, რომ აგრძელებული იყო თამაში. ტორაძე სრუ მოძრაობებით ცდილობდა ეხლა გაბელაია ჩამოეტოვებინა, თუმცა ბოლომდე ვერ მოახერხა ამის გაკეთება და ბურთს ფოთელ ფეხბურთელები დაეუბნენ მოედნის ცენტრი. მამია გავაშელიშვილი წაიქცა, ბურთი დაიკარგა, ჩაწოდება. როგორც ნახეთ, ადამაძე აწვდიდა ეხლა ამბროლაძეს. ამბროლაძის მისამართი, ამბროლაძე ცოტა უხერხუნდგო პოზიციაში იმყოფებოდა, თავით კი მოახერხა დარტყმა, თუმცა როგორც ნახეთ, არაზუსტად. კოტლიაროვი შეიყვანს ეხლა ბურთ თამაში. ამასობაში კი 10 წუთი გავიდა მეორე ნახევრის დაწყებიდან, მე-11 წუთი დაიწყო, ანუ 56 წუთი დაიწყო. ანგარიში ჯერჯერობით პირველი ნახევრისა 1-0 უაღრესად დაძაბულ შეხვედრას ვადევნებს ჩვენ თვალს ვადევცემულო გულშემატკივრებო. საკმაოდ ისეთი შეიძლება ითქვას თანაბარი თამაშია,
თუმცა ფოთელებმა პირველ ნახევარში მაინც გამოიყენეს ის კუთვნილი უპირატესობა, უფრო სწორად გამომუშავებული 11 მეტრიანი და ამ გოლის წყალობით ჯერჯერობით იგებენ შეხვედრას. ხოფელები ბურთი ტორაზე თამაშობს, შემდეგ ჭანტურიძე უკან გააკეთა გადაცემა ხარაბაძის მისამართით. ჩურჩუმია საკმაოდ შორ დისტანციაზე გააკეთა გადაცემა, რომელიც არ გავიდა და ბურთს ბოლოს დაეუფლა კოტლიაროვი, რომელსაც თავით ლაშაგვალია მიაწოდა ბურთი. ასკერის ვის გადააწოდოს კოტლიაროვი, არ ჩაროს ბურთის თამაშში შეყვანას. ხობელთა ნახევარი მაღალი ბურთისათვის ბრძოლა, ადამაძე მითამაშა, ბურთი ზურაბიანს მიუვიდა, ნახოთ რა სიზამს ფოთელი ფეხბურთელი. თამაში გრძელდება სიჭინავა ბურთით, ნახოთ კარგი გადაცემა გააკეთა ზურაბიანის მისამართი, ზურაბიანი ურტყავს დაბალი დარტყმა განახორციელა შორეული ძელისაკენ, შორეული კუთხისაკენ უფრო სწორად, თუმცა როგორც ნახეთ სიზუსტემ უმტყუნა ზურაბიანს ბურთი 10 მეტოქის კარს და ბურთს თამაში შეიყვანს ჯოხაძე. ძლიერი დარტყმა მოედნის ცენტრი, მეგობრებო, მაღალი ბურთისათვის ბრძოლა ტორაზე. შორიდან გადაწყვეტა ახლა მოესინჯა კოტლიაროვის სიფხიზლე, თუმცა როგორც ნახეთ დარტყმა არაზუსტი გამოდგა. კოტლიაროვი შეიყვანს ახლა ბურთს თამაში. ტრავმებზეც გესაუბრეთ მე თქვენ უკვე პირველ ნახევარში. ორი ცვლილება ტრავმების გამო განახორციელა ხობის კოლხეთმა, ხოლო თამაშის დასაწყისში მოგახსენეთ იმის შესახებ, რომ მათი თავდაცვის ლიდერი გიორგი ჭედია ტოვებს დღევანდელ შეხვედრას ტრავმის გამო. რაც შეეხება ფოთელებს, ამაზეც გესაუბრეთ, უბრალოდ იმ ადამიანებს მოვახსენებ, რომლებიც მეორე ნახევარში შემოუერთდნენ ჩვენ რეპორტაჟს. ეხლა ჯარიმა დაინიშნა ფოთელთა კარის მისამართი, წუწუმია წააქციეს. იახ, იმას მოგახსენებდით, რომ ჯიჯავაძემ ტრავმა მიიღო წინა შეხვედრაში და ამიტომაც ტოვებს დღევანდელ შეხვედრას, ხოლო რაც შეეხება ვალერი ოლხოვს, მან მეოთხე ყვითელი ბარათი მიიღო წინა შეხვედრაში, აქედან გამომდინარე ერთი თამაშის გამოტოვება უწევს. რაც შეეხება ახალაძეს, მის შესახებ უკვე მის გარეშე კოლხეთი უკვე კარგახანია ასპარეზობს, თუმცა როგორც თვითონ ახალაძემ და სამედიცინო შტაბმა გვაუწყეს დაახლოებით 15 რიცხვისათვის, ახალაძე შეუერთდება ძირითად ჯგუფს და მათთან ერთად განაახლებს ვარჯიშს. ეხლა ჩურჩუმიასთან დაკავშირებით ხდება სამედიცინო დახმარების აღმოჩენა, რაღაც უშნო წაიქცა, როგორც ჩანს ჩურჩუმია, აქედან გამომდინარე ნახოთ რამდენად სერიოზულია ეს ტრავმა. არ ვიცი ყოველ შემთხვევაში, როგორც ვხედავთ, სათადარიგო ფეხბურთელები ემზადებიან, თუმცა რამდენად გახდება ეს საჭირო, ცოტა მოგვიანებით გავიგებთ. ამასობაში კი, მეგობრებო, მე 60 წუთი მიმდინარეობს თამაშისა. ანგარიში პირველი ნახევრისა 1-0 ფოთელთა სასარგებლოდ სიჭინავას პენალტის წყალობით. სადაჟერეს უნდა მოგახსენოთ, რომ დღევანდელ შეხვედრაზე დირექტორისა და საჩთა დამკვირვებლის თანამდებობაზე დღეს მუშაობენ ვეტერანი ფეხბურთელები, მინდა მათი ვინაობაც გაგაცნოთ. ესენი გახლავთ სერგო ყვარაცხელია, ვეტერანი მსაჯი უფრო სწორად ქართული ფეხბურთისა, ხოლო ასევე მის გვერდით გახლავთ ლევან ქორიძე, ბათუმის დინამოს ვეტერანი ფეხბურთელი. სწორედ ისინი ემსახურებიან ჩემს მიერ ზემოთხმულ თანამდებობებზე ლევანდელ შეხვედრას. კარის აკენ წავიდა, როგორც ნახეთ, სამუშიას დარტყმული, თუმცა მას
იოლა დაეუფლა საფეხბურთო არიყო ნამდვილად ეს დაკმა და იოლა დაეუფლა ფოთელთა გუნდის მეკარე კოტლიაროვი ჩინებულა თამაშობს ზურაბიანი პირისპირ გაიყვანა გავაშელიშვილი და ანგარიში 2-0 ხდება მეგობრებო კოტლიაროვისგან დაწყებული შეტევა რომელიც ჩინებულად მიიღო ზურაბიანმა მან ტექნიკურად წინვალე დაამუშავა ბურთი როგორც ნახეთ შესანიშნავი უზუსტესი პასი გაუკეთა მამია გავაშელიშვილს და ამ უკანასკნელმაც არ დააღალატა გუნდი გავიდა რა მეკარე ჯოხაძესთან პირისპირ მეორედ აიღო მედოგის კარი და ანგარიში 2-0 გახდა ფოთელთა სასარგებლოდ Maşası megobrebo angarişi 2-0 gaxta fotelta operatorsoba uqe bevrad upro damajerebelia akedan gamomdinare imisatvis rom tamashi da ratkmaunda angarişi gardatexa sheitanon didi zalis mevam ouzevt khobel pegmuteleb tumsa jerjerobit isini amas arapireben ogort khedav sakmaut aktivurad ganagdzoben tamashs ekhla chankvetadze moatsudis autidan burs გამოიდან ეს ბურთი მისადგომა თავიანთი გარის მისადგომებიდან ფოთელებმა და აუც ეხლა მოედნის ცენტრთან ახლოს მოაწვდიან ხობელი ფეხბურთელები ამას ჩანკვეტაძე გააკეთებს უკან გაკეთა გადაცემა ხარაბაძის მისამართით შემდეგ ჭუმია თამაშობს მარჯვნივ გადაიტანა თამაში მირზოევი აქ თამაშის წესი დაირღვა ხისტად ითამაშა და ამავე დროს უხეშად მეტრე გვასალიამ აქედან გამომდინარე ჯარიმა დაინიშნა ხობელთა სასარგებლოდ გაითამაშა სტრაფად მურთი ხობელმა ფეხბურთელებმა ხარაბაძე თამაშობს შემდეგ წუწუმია წინსვლა ჯერჯერობით ვერ ახერხებს რადგან ფოთელები პოზიციურად სწორად თამაშობენ და ბოლოს მოხდა ის რაც აქ თამაშის წესების დარღვევას აშკარად ჰქონდა ადგილი ხობელებმა ბურთი დაკარგეს შემდეგ უკვე სიჭინავას გაჩერება მხოლოდ აკძალული წესებით მოახერხა წუწუმიამ და ეხლა საჯარიმო დარტყმით ბურთ თამაშს შეიყვანენ მასპინძლები ამას ბექა ხარშილაძე გააკეთებს მარცხნივ გადაიტანა თამაში როგორც ხედავთ დათო მეგრელიშვილის მისამართით მას ტორაძე ეთამაშება ოდნა უკან გადაცემა ივან ფოცხვერეა შემდეგ მეგრელიშვილი ჯაფიაშვილი გადაგზავნა ბურთი მეტოქის ნახევარზე აქ ხარაბაძე თამაშობდა თავით და რა თქმა უნდა გაბელაია გაატარებს ბურთს ახლა აუტს მოაწვიან ფოთელი ფეხბურთელები მოედნის ცენტრთან ახლოს უკან გაკეთა გადაცემა ხარშილაძის მისამართით ხარშილაძემ აიგდო ბურთი გადაატარა ყველას იგი მეტოქის ნახევარზე გადაიტანა შემდეგ კიდევ ერთხელ მოედნის ცენტრი აქ ხელზე მოხვდა ბურთი მამია გავაშელიშვილს რა თქმა უნდა ეს დაინახა იქვე მყოფმა კიკაჩეიშვილმა დააფიქსირა წესების დარღვევა და ხობელებმა სწრაფად გაიტამაშეს ეს ჯარიმა ჭანკვეტაძე თამაშობს დაინახა ამბროლაძის მოძრაობა თუმცა მოწოდების სიმაღლეზე აღმოჩნდა ჯაფიაშვილი რომელიც გამოიტანა ბურთი თავის კარის მისადგომებიდან ლაშა გვალია ჩართო თითქოს შეტევაში მეგრელიშვილი თუმცა მეგრელიშვილი აქ დაიკარგა ბურთი როგორც ნახეთ მირზოევი ცოტა მოულოდნელი იყო ახლა ამ ბურთის დაკარგვა ფოთელთა მხრიდან თუმცა მოხდა ის რაც მოხდა ხარაბაძე კარგად გაითამაშა ბურთი ჭანტურიძესთან ოდნავ წინ წაიწიეს ხობელმა ფეხბურთელებმა შემდეგ გურამ სამუშია თამაშობს წურწუმია დაინახა ტორაძის მოძრაობა თუმცა პასი არ გავიდა პოზიციურად სწორად თამაშობენ ფოთელი ფეხბურთელები დემეტრე გვასალია ბურთით და უხეშად არა უხეშად თამაში არ ყოფილა როგორც ნახეთ კიკაჩეიშვილმა გვიჩვენა რომ ბურთი უნდა Thank you.
აუთი აუც მოაზრდიან ჩვენი სტუმრები რომ რასაც ამ პროცესს შეასრულებს შონია მარჯვენა მცველი სტუმარი გუნდისა მოაწოდა ჭიდრო დეთამაშებიან აქ ტორაძეს როგორც ნახეთ ხობელს ნახევარი აქ ხარაბაძე თამაშობდა თავი ჯოხაძის მისამართით გააკეთა გადაცემა და ეხლა ჯოხაძე გასკერის ვის გადააწოდოს რომელი პარტნიორია თავისუფალი რა და მოახერხოს გუნდმა შეტევის განხორციელება მეტოქის გარისაკენ მოედნის ცენტრი ტორაძის მისამართით გააკეთა გადაცემა შემდეგ მირზოევმა მიიღო ბურთი ჩანტურიძე კარგად დაინახა სამუშე ასმოძრაობა მაღალი ბურთისათვის ბრძოლა და ბოლოს მომენტი განიმუხტა სწორად პოზიციურად თამაშობენ ფოთელი მცველები და აქედან გამომდინარე გამოაგდო ბურთი საჯარიმოს მისადგომებიდან ზურაბიანი კარგად დაინახა გვალი ასმოძრაობა შესანიშნავი პასი გავაშელიშვილის მისამართით კლავ გავაშელიშვილი და მესამე გოლი როგორც ნახეთ ეხლა გავაშელიშვილი აპირებდა სიჭინავას მისამართით მარჯვენა პასის გაკეთებას რადგან სიჭინავა ეულად უტევდა მარჯვენა ფრიდან ბურთი ერთ-ერთ მცველს მოხდა ისევ გავაშელიშვილს მივიდა და ამ უკანასკნელს უკვე აღარაფერი დარჩენოდა გარდა იმისა რომ ზუსტად გადაეგზავნა ბურთი ჯოხაძის კარში 3-0 მეგობრებო ფოთელთა სასარგებლოდ ჩელდება შეხვედრა მეგობრებო აქ კარგ პოზიციაში იმყოფება გაბელაია გამჭოლი გადაცემა და კარგად ითამაშა შესულაზე შემოსულმა გურამადამაძემ რომელმაც განმუხტა სიტუაცია თავისი გუნდის კარტან ეხლა აუც მოაწვია ფოთელი ფეხბურთელები და იქნება ცვლილება ჩვენი გუნდის შემადგენლობაში მესიაჩენკო შემოვა ლაშა გვალიას ნაცვლად მაშასო მეგობრებო სრულება განახორციელეს ფოთელმა ფეხბურთელებმა საქმე დიდი საქმე გააკეთა დღევანდელ შეხვედრაში ლაშა გვალიამ რომელიც როგორც ყოველთვის ძალიან სასარგებლო იყო თავისი გუნდისათვის და ეხლა მას დასვენების საშუალება მისცა დათო გვირგველიამ გაიყვანა იგი მოედნიდან და მოედანზე შემოიყვანა ანატოლი მესიაჩენკო რაც შეეხება ხოფელებს რასულოვი შემოვიდა მოედანზე როგორც ნახეთ მათ შემადგენლობაში და ეხლა იგი როგორც ხედავ გიგა ამბროლაძე შეუწყდება თავდასხმის ხაზში ანუ ხობელები ეხლა უკვე ორი თავდამსხმელი ითამაშებენ აქამდე ისინი ერთი თავდამსხმელით გამოკვეთილი ფორვარდით ამბროლაძეს თამაშობდნენ ეხლა კი მათ შემადგენლობაში უკვე ორი ფორვარდია ეს გარკვეული ტაქტიკური გადანაცვლებაა ეხლა რომელსაც განახორციელებს ხობელთა გუნდის მწვრთნელთან შტაბი ანგარიში უკვე შეიძლება ითქვას კატასტროფულია 0-3 თამაშიდან გამომდინარე თითქოს ასეთი ანგარიში არ იკითხებოდა თუმცა ფოთელები ჩინებულად
კომბინაციურად კარგა თამაშობენ და აქ გვასალიას კონდა ახლა კიდევ ერთი შანსი კიდევ ერთხელ აეღოთ ხობელთა კარი თუმცა არ გამოვიდა ჯოხაძემ ბოლო მომენტში იმარჯვა და გადაარჩინა თავისი გუნდი მეოთხე გოლისაგან დიახ თამაშის მსვლელობისას თითქოს არ იკითხებოდა ასეთი დიდი უპირატესობა ანგარიში მათ ბრძოლაში ფოთელს ამხრიდან თუმცა ფოთელებმა მეორე ნახევარში საკმაოდ დახვეწეს შეიძლება ითქვას კომბინაციური თამაში მათ კარგი მომენტები შექმნეს მეტოქის კართან და აქედან გამომდინარე დააგვირგვინეს კიდევაც ისინი როგორც საჭირო იყო აქედან გამომდინარე დიახ ანგარიშიც უკვე საკმაოდ სოლიდურია ფუტბოლთა სასარგებლოდ ჩაფიაშვილი აქ დასწრებაზე კარგად ითამაშა ხარაბაძემ და ბურთი კოტლი არ როს მიუდის 72-ე წუთი მეგობრებო თამაშისა ანგარიში 3-0-ია ფოთელთა სასარგებლოდ 5 წუთის განმავლობაში 67-დან 72 წუთამდე არა მაბადეთ 62-დან 67 წუთამდე 5 წუთის განმავლობაში მამია გავაშელიშვილმა ორჯერ აიღო მეტოქის კარი და ფოთელთა უპირატესობა ანგარიში კიდევ უფრო სოლიდური გახადა 3-0 მასპინძელთა სასარგებლოდ რასულოვი თამაშობს ოდნა უკან მოუწია წამოსვლა ჭანტურიძე შემდეგ წუმია ისევ ჭანტურიძე რომელმაც ხარაბაძისგან მიიღო ბურთი აქ თვითონ იხსნება არა აქ მე მგონი თამაშის წესების დარღვევას ადგილი არ ქონდა სამუშია წვილად ითხოვს ახლა ჯარიმას მესიაჩენკო მარცხნივ გადაიტანა თამაში მეგრელიშვილი მას წურწუმია ეთამაშება მესიაჩენკო ისევ მეგრელიშვილი დემეტრე გვასალია და ბოლოს ბურთი ეხო შონია აუწმოაწვიან ფოთელი ფეხბურთელები იქ ცენტრთან ახლოს არ იჩქარებენ რა თქმა უნდა ამის გაკეთებას დრო როგორც ამ შემთხვევაში იტყვიან მათ წისკვილზე ასხავს წყალს ეხლა კი ჯარიმა დემეტრე გვასალია 73-74 წუთი უკვე მიმდინარეობს მეგობრებო თამაშისა 16 წუთი თამაშის დასრულებამდე ფოთელები ბუდით ზურაბიანი ჩინებულად გასცა ეხლა ორ მეტოქეს ნახოთ რა გაგრძელებას აირჩევს ბოლოს დაარტყა მაგრამ ბოლოს როგორც ნახეთ დააფარეს მას და აქედან გამომდინარე ბურთს იოლად დაეუფლა ამ შემთხვევაში ჯოხაძე ანუ ბურთმა დაკარგა სიძლიერე როგორც ნახეთ რადგან გადაეფარენ მის დარტყმას აქედან გამომდინარე ჯოხაძეს მიუვიდა იგი და ეხლა მოედნის ცენტრში ყობელებმა სწრაფად გაითამაშეს ჯარიმა სამუშია თამაშობს შემდეგ მარჯვენა შონიას მისამართის გააკეთეს გადაცემა სამუშია ჭანტურიძე უდგას იქ არა ისევ მარჯვენა გაკეთა გადაცემა შონიას მისამართით შემდეგ ისევ სამუშია დაინახა აქ ამბროლაძის მოძრაობა შემდეგ ჭანკვეტაძე და თავით კუთხეზე გაგზავნა ბურთი ხარში ლაძემ შეტევის მარცხენაფთა კუთხურს მოაწვდიან ხობელი ფეხბურთელები ჩაწოდება კოტლიაროვი ნახტომში იგერიებს ბუთს აქ სამუშია ცდილობდა დაემატებია თუმცა ეს არ გამოუვიდა როგორც ნახეთ დემეტრე გვასალია ალბათ იჩქარა ეხლა პასის გაკეთება ოდნავ შეიძლებოდა დაყოვნება ამასობაში უკვე ზურაბიანის თამაშ გარემდგომარეობაში აღმოჩნდა და როგორც ნახეთ დაფიქსირდა თამაშის წესების დარღვევა ფოთოლთა მხრიდან და ზურაბიანს გაფრთხილება ალბათ იმიტომ რომ სასტვენის შემდეგ ბურთი გადააგდო სხვა ვარიანტი ამ შემთხვევაში არ არსებობს და ფოთოლთა შემადგენლობაში კიდევ ერთი ცვლილება იქნება ეხლა მოედანზე შემოვა ცოტნე ჩიკოვანი გახსოვთ ალბათ ეს ფეხბურთელები კარგახანს ავადმყოფობდა თუმცა უკვე მწყობრშია და უკვე ძალიან სახიფათო შეტევა ხობელთა გუნდისა და ეხლა შეიძლება ითქვას რომ მათ გაუშვეს ხელიდან ნაღდი საგოლე მომენტი ჩინებულად ითამაშა ეხლა ტორაძემ ქება და ქება კარგი დრიბლინგი განახორციელა უბრალოდ კარგი ცრუმოძრაობები განახორციელა მეტოქის საჯარიმოში და ცვლილებაზე გავამახვილოს ეხლა ყურადღება
Yaxşılıqla məxəb otelda şəhmatganlobaşı zotnə şikovani şəmoyğmana datı qurqulyan moydanzədə tamaşiz gağırdılda ambroladze marçxnib gağəta gadatsema samushiyas misamartit samushiyam dainaqa qarqad rasulovis mozdraoba qarqad tamaşobs rasulovi gatsa 1 metokes marçxnib shetevas charto samushiya pexa angarishis miuxedavat itit nolitsams agebs ekhla khobis kolkhat magra miuxedavat naqet chinebuli momenti konda ekhla kidev erti ყოველ დაგუნს და აქ შონიამ ვერი ვარგა როგორც ნახეთ უყურადღებოდ დატოვეს შონიამ რომელიც შეტევაში ჩაერთო ფოთელმა მცველებმა და მას შეეძლო ეხლა საპასუხო ერთი საპასუხო გოლი გაიტანა ფოთელთა კარში თუმცა ეს არ გამოუვიდა როგორც ნახეთ ეხლა ორი წუთის განმავლობაში ორი საკმაოდ კარგი მომენტი შექმნეს ყოველმა ფეხბურთელებმა ფოთელთა კართან თუმცა არც ერთი მათგანის გამოყენება მათ ვერ შეძლეს. წუთი მიმდინარეობს ამასობაში. თამაშისა 3-0-ია ფოთელთა სასარგებლოდ. ფოთელები ბურთით ხარშილაძე ხარაბაძე თამაშობს თავით ხობოთა გუნდის მცველი შემდეგ სვატნიჩიკოვანი გაიგდო ბურთი მაგრამ ჭიდრო დეთამაშება მას გურამ სამუშია თუმცა ბურთს ვერ მიუსწრო როგორც ნახეთ დიახ მე მინდა ქების სიტყვები არ დავიშურო ნუ ბუნებრივია ახლა ფოთის კოლხეთისადმი რა თქმა უნდა რაქებაზეა ლაპარაკი როდესაც გუნდი 3-0 იგებს ამ შეხვედრაში რა თქმა უნდა ისინი მოწოდების სიმაღლეზე არიან, თუმცა არ მინდა უყურადღებოდ დამრჩეს სტუმართა გუნდი, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ 3-0 აგებენ ამ შეხვედრაში, მაინც ასე ვთქვათ, ფარხმალს არ ყრიან და როგორც ნახეთ, რამდენიმე წუთის უკან ორი მომენტით შექმნეს ფოთელთა კართან, მართალია მათთვის სასურველი შედეგით ეს მომენტები არ დასრულებულა, თუმცა მაინც მინდა მოუწონო ეს შემართება ყოველთა გუნდს. ელა უთხური ინიშნება როგორც ხედავთ ყოველთა კართან და დათა სიჭინავა მოაწვდის მათ როგორც ჩვეულებრივ ასეთ შემთხვევებში ხდება ჩაწოდება ბურთი როგორც ნახეთ გადაცდა ყველას და ყველაფერს როგორც იყვიან ამ შემთხვევაში და აუც მოაწვდიან ხობელი ფეხბურთელები ამას ჭანკვეტაძე გააკეთებს სამუშია კასკერის ვის გადააწოდოს ტურტუმია აქ ბურთი დაიკარგა ხობელთა მხრიდან ცოტნე ჩიკოვანი დაეუფლებოდ კარგად გაცდა ტურტუმიას ნახოთ რა სიზამს ცდილობს ჩანკვეტაძესაც გაცდეს ჯერჯერობით ამას ვერ ახერხებს თუმცა ბურთსაც არ კარგავს ორი ფეხბურთელის გარემოცვაში ბესიაჩენკო და კონტროლს აგრძელებენ ფოთელი ფეხბურთელები ყოჩახ ფოცხვერია დაბალი დარტყმა განახორციელა თუმცა არაზუსტი მეტოქის კარისაკენ დიახ მეგობრებო ალბათ არ ვიჩქარებ და არ გავასწრებ მოვლენებს წინ თუ კი ვიტყვი რომ დიდი ალბათობით ფოთელთა გუნდი დღევანდელ შეხვედრაში სამქულა ჩაიწერს თავის აქტივში ფოთის კოლხეთი აქედან გამომდინარე 21 ქულას მოაგროვებს და გათამაშების ცხრილში მეორე ადგილზე დამკვიდრდება სიჭინავა და დააჯარიმეს ზურაბიანი ეხლა ზურაბიანი ცოტა ფრთხილად უნდა იყოს იქიდან გამომდინარე რომ მას უკვე დღევანდელ შეხვედრაში მიღებული აქვს ფეთილი ბარათი და რა თქმა უნდა სიფრთხილე მართებს ამასთან დაკავშირებით ამიტომ უნდა განერიდოს ხის ტორთა ბრძოლებს თამაშის ბოლოს მეთუმეტეს თამაშის ანგარიშიც გვაძლევს ამის საშუალებას.
ჩანკვეტაძე, ამბროლაძე. Კარგად დაინახა შონიას მოძრაობა, თუმცა პოზიციურად შინებულად თამაშობს მეგლელიშვილი, თუმცა ძელდება ხოლმე შეტევა, ტორაძე თამაშობს. ბრმოძრაობა, წურწუმია. ხარშილაძე გადაუდგა ამბურს წინ, ძელდება შეტევა, დარტყმა განხორციელდა, როგორც ნახეთ, გურამ თამაშია ურტყავდა და რამდენიმე მოძრაობა დაჭირდა, თუმცა მაინც დაეუფლა ბურთს ფოთელთა მეკარე. კოტლიაროვი. Რა თქმა უნდა, იგი ახლა არ იჩქარებს ბურთის თამაში შეყვანას. ამასობაში კი მინდა მოგახსენოთ, რომ თამაში დასრულებამდე დარჩენილია 8-9 წუთი დაახლოებით. ჯოხაძე კაბელაია მითამაშა თავით, მესიაჩენკო. Çikovani, Mesiachenko, Vasalia, Yuvahovda sezerimiz Vasalia, Dartma, da burti როგორც ნახეთ სუმცირე მანძილით აცდა კარს. Ეხლა ვერდე დაბეჯითებით ვერ ვიტყვი ბურთი კარის ჩარჩოში რომ წასულიყო, რეაგირება გააკეთა როგორც ნახეთ ჯოხაძემ, იგი მოიგერიებდა თუ არა ბურთს, თუმცა სახიფათო დარტყმა რომ განხორციელდა ხობელთა კარისაგან, ალბათ თამაში ყველანი დამეთანხმებით. ხარებავა. ჩაჭრა ეს გადაცემა ჩიკოვანმა და ბოლოს ფოტოთა სასარგებლოდ აუტი იქნება, რომელსაც მოაწვდის მესიაჩენკო. უკან გააკეთა გადაცემა გაბელაიას მისამართით. ხარშილაძე. ჩანკვეტაძე. აქ უბის გამასხელი ცოტნე ჩიქოვანმა ჯარიმა დაინიშნა ხობელთა სასარგებლოდ, სწრაფად გაითამაშა ჩანტურიძე, ჩანკვეტაძის მისამართით გაკეთა გადაცემა. არა, მაპატიეთ, ეს ტორაძე იყო. ტორაძის მისამართით გაკეთა გადაცემა, თუმცა ბურთს ფოთელები დაეუფლნენ. ჯაფიაშვილი დაინახა, კარგა დაინახა ჯაფიაშვილმა გვასალიას მოძრაობა და ეხლა გვასალია ძალიან დარდობს იმას, როგორც ხედავთ, რომ ვერ მოახერხა ბურთის გაჩერება. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლებოდა კიდევ ერთი ხიფათი შექმნილიყო სტუმართა გუნდის კართან. ხარაბაძე. ჭანკვეტაძე. აქ ჯარიმა იყო ალბათ, დიახ, კაბელაიამ დაარღვია თამაშის წესი სამუშიასთან ორთა ბრძოლისას და გაითამაშეს ბურთი ხობელებმა. ამბროლაძე მოძრაობა, ერთ მეტოქეს გაცდა, თუმცა მეორეს უკან მოტოვება ვერ მოახერხა. ბურთი დაიკარგა ხობელთა მხრიდან. მესიაჩენკო ზურაბიანი, რომელიც ახლა ცენტრ ფორვარდის პოზიციაზე თამაშობს, მას შემდეგ რაც მამია გავაშელიშვილი გავიდა მოედნიდან, საკმაოდ ენერგიული ბიჭია, ახალგაზრდა ფეხბურთელია ზურაბიანი და თამამ შეიძლება ითქვას, რომ წინა ხაზში ვეტერან გავაშელიშვილთან ერთად ზურაბიანი და გვასალია საკმაოდ სერიოზულ ძალად ყალიბდებიან ფოთის კოლხეთის შემადგენლობაში. მათ დათო გერგველია ენდობა, აქედან გამომდინარე ისინიც, როგორც ჯერჯერობით ხდება, არ უცრუებენ იმედს მთავარ მწვრთნელს, თუმცა იმასაც დავამატებ, რა თქმა უნდა, რომ პროგრესი აუცილებელია, რასაც ველოდებით კიდევაც ამ ორი ახალგაზრდა ფეხბურთელისაგან. წინ გაკეთა გადაცემა ზურაბიან, არა სიჭინავას მისამართით, ბოლოს კვლავ ფოთელები. ეხლა შეიძლება ძალიან სახიფათო მომენტი შექმნა, მეტოქის კარდან 4-2 არიან, ფოთელებს უპირატესობა აქვს რიცხობრივი, მაგრამ ეს პასი ვერ იყო მთლად კარგი, უფრო სწორად დაგვიანდა ეს პასი და თამაშგარემ მდგომარეობა დააფიქსირდა ზურაბიანზე, როგორც ნახეთ. ეხლა უფრო უკეთესად შეიძლებოდა ამ მომენტის გამოყენება ალბათ დამეთანხმებით ზურფას უგულ შემატგივრებო, თუმცა ეს არ მოხდა ფოთელთა მხრიდან. გურამ სამუშია, ჭანტურიძე. კარგად დაინახა პარტიორის მოძრაობა,
Rasulovi ara albat Toradzes unda daegvirgvinebia eseteva, tumsa burti ver miigo ise rogoc saciro iqo. Zalien kargi gadatsema iqo ekhla Chanturidzis mkhridan misi misamartit gaketebuli. Kidev ertsi pauza shekhvedrashi da shesadzlebelia kidev ertsi shetsla iknes potota shemadgenlobashi. Moidanze შემოსასვლელად ემზადებიან ახალგაზრდა ფეხბურთელები, დადარიგის ფეხბურთელები პოტოლთა შემადგენლობაში, თუმცა მოვლენებს წინ არ გავასწრებთ. მოგახსენებთ მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს ცვლილებები განხორციელებული იქნება, ან ცვლილება. სანდრო გოგოშვილი და რუსლან კირხანაჩიევი მოედანზე არიან და ისინი აღმოჩენენ ახლა 13-ის დახმარებას ზურაბიანს. ფოლთა გუნდი კი აი ხინთიბიზე გამოჩნდა ახლა სარმენბელიკებზე, რომელიც შემოვა მოედანზე, ასევე რობაკიძეც გამოჩნდა. ზურაბიანი გადის ერთ მეორე ფეხბურთელს კი ახლავე დავაზუსტებ. სახიფათოდ უტყავთ ახლა ჭანტურიძე კიდევ ერთი დარტყმა და კუთხური ინიშნება ბოტოლთა კარის მისამართით. როგორც ნახეთ, ჩაწოდების შემდეგ ფოთელებმა ბუთი გამოიტანეს საჯარიმოს მისადგომებიდან, თუმცა კარგად ითამაშა ჭანტურიძემ. ახლა ცირე გაუგებრობას აქვს ადგილი, როგორც ხედავთ, თუმცა იმედია კამათში არ გადაიზრდება. კიკა ჩეიშუმა განმუხტა მდგომარეობა ფეხბურთელებს შორის და ახლა კუთხურს მოაწვიან. ჩვენი დღევანდელი სტუმრები ჩაწოდება, წინაძელთან ჩაატოდეს, რობაკიძემ გამოიტანა ბურთი. შემდეგ ჭანტურიძემ აღალი ბურთისათვის ბრძოლა, რობაკიძე დაეუფლა ბურთს, უკან გააკეთა გადაცემა მეგრელიშვილის მისამართით. მეგრელიშვილმა დაინახა ჩიკოვანის მოძრა, არა ხინთიბიძის მისამართით იყო ეს პასი გაკეთებული, თუმცა კარგად ითამაშა ჭანტურიძემ. ჯარიმა დაჯარიმდნენ სტუმრები, ამბროლაძე დაჯარიმდა ამ შემთხვევაში. კიკა ჩეიშუმა დააფიქსირა ეს თამაშის წესების დარღვევა, წამოდგა ხარშილაძე და ეხლა ჯარიმად შესრულებული იქნება. თამაშის ძირითადი დროის დასრულებამდე, მეგობრებო, დაახლოებით ერთი წუთია დარჩენილი. რაც შეეხება საჯისმიერ წამატებულ დროს, ამას ჩვენ ცოტა მოგვიანებით დავაზუსტებთ, გავიგებთ და მოგახსენებთ. წინ დარტყმა ხინთიბიძე იბრძოდა მაღალი ბურთისათვის, თუმცა ხარაბაძემ დაასწრო. მოედნის ცენტრი, ტორაძე თამაშობს. წურწუმიას მისამართით გაკეთა გადაცემა, ისევ ტორაძე შემოტრიალა და დაინახა პარტნიორის მოძრაობა. კარგად დაინახა სამუშიას მოძრაობა, თუმცა როგორც ნახეთ, სამუშიამდე ბურთი არ მივიდა და ეხლა კოტლიაროვი არიჩქარებს ბურთის თამაშში შეყვანას ფოთელთა გუნდის გოლკიპერი. ეხლა როცა თამაში დასასრულს უახლოვდება და ალბათ დამეთანხმება ყველა მაყურებელი, რომ გამარჯვებულის ვინაობა ცნობილია, მინდა მიულოცო რა თქმა უნდა ფოთელ ფეხბურთელებს ეს გამარჯვება, უაღრესად საჭირო სამი ქულა, რომელიც მათ მეორე ადგილზე გადაიყვანთ გათამაშების ხელში. ხოლო რაც შეეხება ფხობელ ფეხბურთელებს, პირადად მე მინდა მაყოფილება გამოვთქვა იმასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ მათ დიდი ანგარიშით აგებენ შეხვედრას, მაინც მაყოფილება გამოვთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ მათ მაქსიმუმი გააკეთეს თავიანთ შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რათა
სერიოზული წინააღმდეგობა გაეწიათ ფოთელთა გუნდისათვის და მე ვფიქრობ ფოთელ გულშემატკივარზე საკმაოდ კარგი შაბეჭილება დატოვეს. თუმცა საქმე იმაშია, რომ ალბათ არ მიწყენენ ფოთელი გულშემატკივრები და ხობელი გულშემატკივრები და ხობელი ფეხბურთელები ფოთის კოლხეთი უფრო კლასით უფრო მაღალი ფეხბურთელებითაა დაკომპლექტებული. აქედან გამომდინარე ამანაც თავისი საქმე გააკეთა და სწორედ აქედან გამომდინარეა, რომ კლასის ხარჯზე ფოთელმა ფეხბურთელებმა მოახერხეს მეტოქის დაჯავნა. თუმცა კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი, ეს სრულებითაც არ აკნინებს იმ მონდომებას და შემართებას, რომელიც ხობელმა ფეხბურთელებმა გამოიჩინეს. და პირადად მე აბსოლუტურად სამართლიანად მიმაჩნია ის, რომ ხობელთა გუნდი ეროვნულ ლიგა 2-ში ფეხბურთში იმყოფება. რასულოვი თამაშობს, კარგად გააკეთა გადაცემა ამბროლაძის მისამართით. ამბროლაძემ შონია ჩართო შეტევაში. შემდეგ წურწუმია. ისევ ამბროლაძე, წურწუმია. ტორაძე თამაშობს. გაითამაშა ბურთირა შონიასთან. კარგად დაინახა სამუშიას მოძრაობა. შესანიშნავად გაითამაშეს ეხლა კომბინაცია ხობელმა ფეხბურთელებმა და გააკვიტეს კიდევაც ბურთი. ერთი ბურთი როგორც ნახეთ. დიახ, მეგობრებო, ხა მცირეოდენი დაზუსტება დამჭირდა იმისათვის, რომ დამეზუსტებია ვინ გაიტანა გოლი. გიგა ამბროლაძე იყო ამ გოლის ავტორი. გამეორდები და ვიტყვი, რომ მართლაც რომ ჩინებული კომბინაცია გაითამაშეს ხობელმა ფეხბურთელებმა და ნამდვილად დაიმსახურეს ეს გოლი იქედან გამომდინარე, ამ კომბინაციიდან გამომდინარე. აუც მოაწვდიან ხობელი ფეხბურთელები. Ну, აქ მსაჯმა როგორც ვიცი, 7 წუთი დაამატა დღევანდელ შეხვედრას. დამეთანხმებით ალბათ, რომ პაუზები ძალიან ბევრი იყო მეორე ნახევარში, ხშირი იყო სამედიცინო პერსონალის მოედანზე გამოსვლა. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, საავსებით ლოგიკურია 7 წუთის დამატება ამ შეხვედრაზე. თუმცა ამ 7 წუთიდან ჩემი აზრით უკვე ნახევარზე მეტი გავიდა და დაახლოებით 2-3 წუთი იქნება მაქსიმუმი დარჩენილი თამაშის ბოლომდე. კოტლიაროვი ჩიქოვანი დაიკარგა ბურთი, რასულოვი თამაშობს, შევიდა საჯარიმოში. გამჭოლი გადაცემა გააკეთა, თუმცა პარტნიორებმა პარტნიორების მისამართით არისო ეს გადაცემა გააკეთებული და მას დაეუფლა კოტლიაროვი, როგორც ნახეთ, მეგრელიშვილი, რობაქიძე.
ხო ხობელებს ცდილობდნენ კიდევ ერთშეტევის ამოწყებას, თუმცა სამუშიას გადაცემა როგორც ნახეთ არ გავიდა. ნახეთ ჭანკვეტაძე მოაწოდა აუტი. შემდეგ სამუშია თამაშობს ამბროლაძე. რასულოვი შონია ჩართო შეტევაში. მარჯვენა მცველი. ცრუ მოძრაობა გაცდა რო ბაქიძეს, შემდეგ ჩურჩუმია. შანკვეტ არა ტორაზე გახლავთ ეს. აქ დააჯარიმეს ფოთელი ფეხბურთელი, ეს გახლდათ რობაქიძე და ეხლა საჯარიმო შააწვდიან ხობელები. კიკა ჩეიშვილი ზუსტად მიანიშნებს იმ ადგილს, საიდანაც უნდა შეასრულონ ჯარიმა. ხობელმა ფეხბურთელებმა 9 მეტრის დისტანციაც პერსონალურად პირადად გადაზომა. სიჩინავას მოუწოდა იმ ადგილისაკენ, სადაც უნდა დაიკავოს 9 მეტრის ცოცხალი კედლის აღმართვისას პოზიცია. აი რობაქიძემ, რომელიც დაჯარიმე, გამოიტანა ბურთი და ეს დარტყმაც რობაქიძემ მიიღო. როგორც ხედავ, ეხლა შეიძლება სტაფი კონტრშეტევის განხორციელება ფოტალდამხრიდან დათა სიჩინავა. არა ვეღარ შეძლო რომ გაცდენო და მეტოქეებს თუმცა პასი გააკეთა ხინტიბიძე ოდნავუკან რობაქიძე. უნდა გაეხსნან ახლა რობაქიძეს. სამწუხაროდ ეს არ მოხდა და ბურთი დაიკარგა. ხობელთა შეტევა წუწუმია თამაშობს, ოდნავ შეყომდა ტორაძე. მაღალი გადაცემა ადამაძე და პენალტი დაინიშნა ფოთელთა კარში. კოტლიაროვი დააჯარიმა იკაჩეიშვილმა. თავს ვერ დავდებ ნამდვილად ახლა ამ გადაწყვეტილების სამართლიანობაზე, თუმცა არც იმას არ გავაკეთებ საერთოდ კომენტარს ამასთან დაკავშირებით, რადგან არ ვიცი პირადად მე მომეჩვენა რომ კოტლიაროვს თამაშის წესი თითქოს არ დაურღვევია, თუმცა აი იქიდან გამომდინარე რომ კიკა ჩეიშვილი ეპიზოდთან უფრო ახლოს იყო, ამიტომაც ვერ გავრისკავდა ვერ შევედავები დღევანდელი მატჩის არბიტრს. გიგა ამბროლაძე ასრულებს 11 მეტრიანს, გამორბენი დარტყმა და გაიტანა 3-2 გახდა ანგარიში. დიახ, არ ვიცი ახლა რამდენი ხანი დარჩა კიდევ თამაშის დასრულებამდე. ჩემი აზრით უკვე რამდენადაც მე ვიცი 7 წუთი უკვე გავიდა, რომელიც დამატებული იყო დღევანდელ შეხვედრაზე. აქ უკვე მცირეოდენ შეხლა შემოხლას აქვს ადგილი სათადარიგოების კამთან, რაც ამდვილად არ არის მისასალმებელი. არ ვიცი ახლა შეიძლებოდა ალბათ რომ აქამდე არ დაძაბულიყო თამაში, რადგან ფოთელებს საკმაოდ დამაჯერებლად მიყავდათ შეხვედრა გამარჯვებამდე, თუმცა ცირეოდენი ყურადღების მოდუნება და ის შემართება, რომელიც გამოიჩინეს ხობელმა ფეხბურთელებმა, დაფასდა გარკვეულწილად. თუმცა კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი, ძალიან დიდი ეჭვი მაქვს იმასთან დაკავშირებით, იყო თუ არა პენალტი ფოთელთა კარში. მე პირადად ვერ დავინახე თამაშის წესების დარღვევა კოტლიაროვის მხრიდან, თუმცა სხვანაირად განსაჯა ეპიზოდი კიკა ჩეიშვილმა ამ შემთხვევაში. თამაში კი გრძელდება და აქ უკვე დაასრულა თამაში კიკა ჩეიშვილმა. თითქოს ერთი შეტევა აცალა ხობელ ფეხბურთელებს, ეს შეტევა ვერ განახორციელეს მათ და შეხვედრა დასრულდა. 3-2 გაიმარჯვეს ფოთელმა ფეხბურთელებმა. ახლა აქ არ ვიცი რა ხდება,
გაუგებრობას აქვს, რაღაც გაუგებრობას აქვს ადგილი. არა და აქამდე თითქოს საქმე არ უნდა მისულიყო, მაგრამ ანგარიშმა ჩემი აზრით გამოიწვია ეს დაძაბულობა, როცა ანგარიში 3-2 გახდა, ამან გამოიწვია ეს დაძაბულობა. ტაში დაჯილდოებს ახლა გულშემატკივარი, როგორც მასპინძლებს, ასევე სტუმრებს, სტუმრებსაც როგორც უკვე გითხარით, უამრავი გულშემატკივარი ჩამოყვა დღევანდელ შეხვედრაზე. მე ნამდვილად არ მომიბრუნდება ენა იმისათვის, რომ სტუმარი ფეხბურთელები განსაჯოამ დამარცხებისათვის მათ იბრძოლეს, თუმცა როგორც უკვე ვთქვი ამ შეხვედრის რეპორტაჟისას, კლასმა მაინც თავისი გაიტანა, ფოთელთა გუნდი უფრო მაღალი კლასის ფეხბურთელებითაა თითქოს დაკომპლექტებული და ამან მოიტანა ის შედეგი, რომ ფოთელებმა მოახერხეს ამ დაძაბულ შეხვედრაში ფოთელთა გამარჯვება. თითქოს მატჩის ბოლოსკენ მათ იოლად უნდა მოეგოთ, მაგრამ ხობელებმა ბოლომდე იბრძოლეს, არ დანებდნენ და ბოლოს მივიღეთ ის გარკვეული დაძაბულობა, რომელიც ნახეთ. თუმცა სამი ქულა მოპოვებულია ფოთელთა გუნდისათვის, მათ ულოცავთ ამ უაღრესად მნიშვნელოვან გამარჯვებას. სამი ქულა ჩაიწერეს ფოთელებმა თავიანთ აქტივში და როგორც უკვე მოგახსენეთ ჩვენს რეპორტაჟში, მათ სატურნირო წყლში ამ გამარჯვებით მეორე ადგილზე გადაინაცვლეთ. მაშასე მეგობრებო, დღეს დავასრულოთ დღევანდელი რეპორტაჟი. მიყავდა გადაცემა გია ეჯიბეს, ოპერატორები სოსო შურღულაია და ალიკ ბასილია, ტექნიკური უზრუნველყოფა ნიკუშა გვალიასი. დროებით გემშვიდობებით, მოვალ შეხვედრამდე.